მოგესალმებით, მეგობრებო. მივესალმები მე რეგიონებს უკაცრავად მათ დაგვიანებისთვის. ესე იგი, ძალიან ცირერიცხოვან ხალხზეა დღეს ჩვენი ლექცია. ცირერიცხოვან ერზე, უდიებზე, უდინებზე, სხვადასხვანაირად უწოდებენ მას და ალბათ მათი მცირერიცხოვნობა განაპირობებს აუდიტორიაშიც მცირერიცხოვნობას. არა და პირიქით უნდა იყოს და პირიქით ასეთ ხალხს, ვისაც დაცვა და გაფრთხილება ჭირდება, მათზე უფრო მეტ ყურადღებას უნდა ვამახვილებდეთ. სანამ დაიწყებოდა მე ლექცია, ისიც ვახსენე, რომ ზოგიერთ იმდეჯერა გაცდენილი ჩვენი სამუშაო, რომ მხოლოდ ქალბატონი ცირასთვისაა მოსმენილი. მარა ესეც კარგია, რომ ქალბატონი ცირას ხმა ბიწვდა მათ. დღეს ჩვენი სტუმარია ყოველგვარი, როგორც გერმანელები ან ohne wenund aber, ჩვენი სტუმარი არის ქალბატონი ცირა ბარამიძე. არც დამატება ჭირდება, არც გამოკლება, თავისთავად ცხადია ყველაფერი და ქალბატონი ცირა დღეს უდიების შესახებ გვესაუბრება. დიდი მადლობა მას, რომ არიზარებს, უკან არიხევს და მუდამ ერთგული სტუმარია ჩვენი. ჩვენ ველით, რომ შემდეგშიც ხელს გაგვიმართავს ბევრ საკითხთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა აუდიტორიას. მე არც რომ ეს მცირე აუდიტორია კავკასიოლოგიისთვის, საკმარისია 2-3 სტუდენტიც იყოს, რომელიც ზუსტად ისმენს იმას, რასაც ჩვენ ყვებით და რაზეც აქცენტებს ვაკეთებთ და შესაბამისად შემდგომ მოქმედებაში გადაიტანს. მე მახსენდება 2014 წლის მარტში ჩემთან ინტერვიუზე უდიების შესახებ ბრძანდებოდა ჩვენი სტუდენტი მარია მინჯგია და ატვირთულია ეს YouTube-ზე. გუშინ ნახეთ ეს ფილმი. ხო და ძალიან ისეთი ექსპრომტად ჩაწერილია და მეც რომ ნახე მე მომეწონა ერთადერთი კომენტარი იყო ახალგაზრდაში სალ ომესი, რომ უი, არაფერი ვიცოდი უდიების შესახებ და რა საინტერესოა. ეს ჩემთვის ის ერთი კომენტარი უდრიდა ძალიან ბევრ სიმპტომს, რომ თუნდაც ერთ ახალგაზრდას შევმატოთ ცოდნა კავკასიის მრავალფეროვნების შესახებ, ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო თუ წარმოვიდგენთ, რომ ეს ჩვენი დღევანდელი საუბარი შეიძლება გეომეტრიული პროგრესიით გამრავლდეს, კიბერსივრცეში და იმ სივრცეში, სადაც ახლა ჩვენ გვისმენენ და მე მათ მინდა მადლობა უთხრათ, გამოდის, რომ დღეს უდიებს ძალიან ბევრი გულშემატკივარი შეემატება. დღეს მე როცა თქვენთან მოვდიოდი, ფიქრობდი შინაგანად ჩემი დაკავებულობის მიუხედავად, რომ რამდენად მაქვს მორალური უფლება მე დღეს უდიებზე ვისაუბრო, იმიტომ რომ 3 წლის წინ რაც ვისაუბრე, იმის შემდგომ მხოლოდ სახელმძღვანელოს შევძელი უდიებისთვის გამეკეთებინა თავისი ტექსტებითურთ და ლექსიკონითურთ, რომელიც არის აკადემიური გამოცემა, უბრალოდ ჯერ პუბლიკაცია არ არის, მაგრამ მომზადებულია ელექტრონულად შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ფარგლებში. ჩვენ 5 სახელმძღვანელო მომამზადეთ და ერთ-ერთი უმწერლობო ენა სწორედ აფხაზურ, ჩეჩნურ, ოსურ, ხუნძურ ენასთან ერთად იყო უდიური. ეს დიდი სამუშაო გასწია ჩვენმა ინსტიტუტმა. ანუ პატაკი შემილია ჩაგაბაროთ, რომ იმ თქმიდან ამ თქმამდე მხოლოდ ეს მოახერხე, მაგრამ ფიქრობ, რომ მხოლოდ სახელმძღვანელო გამოსცეს, მხოლოდ ლექსიკონი გააკეთებს, მხოლოდ ტექსტები დაამუშავებს, მხოლოდ ამას გაამახვილებს და მხოლოდ ერთი სპეციალისტი მოამზადეთ. უი, სპეციალისტიც მოგიზადებია. ამირან ბასილაშვილი, რომელიც ამ პროფილით ასრულებს თავის საბაკალავრო ნაშრომს, უკვე შემიძლია ვთქვა, რომ არის მაღალი რანგის კვალიფიციური პერსონა, რომელსაც ჩვენ მივლინებები გაუფორმეთ უშუალოდ უდიებთან ზინობიანში და ძალიან კარგი ახალგაზრდა, მას ასული როცა აქვს დამთავრებული, ბევრი რომ არ ვისაუბრო. თუ კი სადმე ცოცხლობს ეს აკადემიურ სივრცეში, ეს არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ამ და მიუხედავად იმისა, რომ მცირე რამ შევძელით ამ ხალხის შესახებ და ჩემი წვლილი გაცილებით დიდი უნდა ყოფილიყო, ვთხოვ დამთოთნება, ვისაუბრო მათ შესახებ. ხოლო იმათ, ვინც უნდა ზრუნავდეს ცირერიცხოვანი ხალხების შესახებ, მე მინდა რა თქმა უნდა მესიჯები გაუგზავნო დღეს ამ აუდიტორიიდან თქვენთან ერთად. უდიები, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეთნოსია. ეს არის, შეიძლება ითქვას, მწარე გაკვეთილი ჩვენი ისტორიიდან, თუ როგორ შეიძლება უდიდესი სახელმწიფო, უდიდესი კულტურის მქონე ერი გაქრეს პირისაგან მიწისა, როგორ შეიძლება ისტორიის შავ ფურცლებზე აღმოჩნდეს. ხოლო უდიები არიან მემკვიდრენი ალბანეთის
ალბანეთის, ალბანეთის შესახებ თქვენ მოისმინეთ ლექცია და რა თქმა უნდა მე თავისუფლებას აღარ მივცემ რომ ვისაუბრო უდიები ალბანეთის ისტორიისა, მაგრამ უდიების შესახებ შეუძლებელია განხილვა მისი ძველი ისტორიული მონაცემებისა ალბანეთის კონტექსტიდან ამოგდებით. ამიტომ უდიების კულტურულ ცივილიზაციურ კუთვნილებას პირდაპირ ჩვენ მივამართავთ ალბანეთის ალბანი ხალხის ისტორიასთან. ალბანეთი ეს იყო ალბანური კულტურა, ალბანური ეთნოლინგვისტიკური სივრცე, ეს იყო სუბეთნოსებისაგან შემდგარი, რამდენიმე ეთნოსის ტომისაგან შემდგარი. ეს ენები იყო მონათესავე, ეს ეთნოსები და ენები იყო ძალიან ახლოს მდგომი მონათესავე ენები, ხოლო უდიები დღეს არიან მემკვიდრენი ამ კუთვნილებისა. ძალიან მწირი ინფორმაცია არსებობს უშუალოდ უტიების შესახებ. ალბანების შესახებ, ალბანეთის შესახებ გაცილებით უფრო ფართოა სამეცნიერო და ისტორიოგრაფიული მონაცემები, განსაკუთრებით ანტიკური ხანის წყაროები უხვად მოგვითხრობენ იმის კავკასიის შესახებ და კავკასიის შესახებ, როცა საუბრობენ უპირველესი იბერიის ქართლის გვერდით ალბანეთი ყოველთვის მოიხსენება. ამიტომ ალბანეთის კონტექსტი ჩვენთვის დღეს არის სოციალური მემკვიდრის სახით წარმოდგენილი უდიების სახით. Ну, წირი ისტორიული მასალები მეთქი ნიშნავს იმას, რომ უკეთესი იქნებოდა, რა თქმა უნდა, უფრო სიღრმისეულად ყოფილიყო შესწავლილი მე ვიტყოდი არაბული წყაროები, რომლებიც მოგვითხრობენ სამწუხაროდ ჩვენ კარგი ყავს, კარგი სპეციალისტები, მაგრამ სამწუხაროდ კავკასიის შესახებ ინფორმაციები არაბულ ისტორიოგრაფიაში, მოგვიანოპერი ირანულ ისტორიოგრაფიაში, ეს ჩვენი სამწუხაროდ ჩვენი სპეციალისტების კვლევის საგანი ნაკლებად ხდება და მე ვფიქრობ, რომ აუდიტორიაში შედან ახალგაზრდები, რომლებიც ამას გაისიგრძეგანებენ, ჩვენ ერთი თაობის ხელში ეს შეიძლება ძალიან მძიმე საუშაო იყოს. მე ვიტოვებ იმეც, რომ უდიდესი ინფორმაციები არსებობს ამ ისტორიოგრაფიულ წყაროებში და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ აუცილებლად შეისწავლით აღმოსავლურ ენებს. რაც შეეხება ანტიკურ წყაროებს, ისინი ძალიან კარგად არის შესწავლილი და გამოცემულია ანტიკური კავკასია, ასე ქვია, უზარმაზარი მონოგრაფია და შეგვიძლიათ ნახოთ. და თქვენ ალბათ მცირე ეჭვი გაქვთ, რომ არაბულ წყაროებში იქნება ცნობები თვითონ უდიების შესახება. აი, ჩემი მწირი არაბულითაც კი კითხულობ და ხვდები ამას, რომ არის და ეს მე, რადგან არ ვარ პროფესიონალი, თავისუფლებას ვერ ვაძლევ. აი, ახლაც ერთი კვირის წინ აღმოჩნდა ქვა საფლავის ქვა ახალსოფელში არაბული წარწერით. Ну, машине დაფასურდი და გადაგზავნე ეს სპეციალისტთან, არაბული სპეციალისტთან, მან ვერ გაშიფრა. მე უთხარი, ეს არის აჯამით ჩაწერილი. აჯამი იცით რაც არის, დამწერლობის სახეობა, არაბული გრაფიკა. Ну, რა უნდა და ახალსოფელში, ეხლა გუშინ არქეოლოგებსაც შეხვდი, როგორ დავადგინო მისი ასაკი, შიგრა წერენ. მე ნაწილობრივ გავშიფრე და ველოდებით აი ხვალე რაყიდან უნდა ჩამოვიდეს პალეოგრაფი არაბულის. Ну, фикров, რომ ეს გაშეფრული იქნება. ეხლა წარმოგიდგენთ ახალსოფელში ასეთი ეს რომელ ახალსოფელში გამოდის? ყვარლის ახალსოფელში. ანუ რის მამსურს ძალიან დიდ საიდუმლო სინახავს არა მარტო ქართული მიწა, საერთოდ კავკასიის მიწა და ძალიან დიდ საიდუმლოებს ინახავს თლიანად წყაროები, ისტორიოგრაფიული წყაროები. ჩვენ ამ მიზნით გადავუხვი ახლა საგნიდან, მაგრამ ამოცანას გეუბნებით, რაც აღწერია თქვენ ამას ისედაც წაიკითხავთ. ამოცანა არის ის, რომ სიღრმისეულად უნდა შევისწავლოთ ჩვენ არა მარტო თანამედროვე კლასიკური არაბულის შესახებ, არამედ მისი დიალექტების და იმ ისტორიოგრაფიული წყაროების. გნებავთ იაკუტის ჩანაწერები, რომ ნახოთ, მარტო ძალიან ვრცელია ეს ჩანაწერები და სამწუხაროდ ცუდად არის შესწავლილი. კავკასიის ისტორიასთან კონტექსტში, მათ შორის უდიების ისტორიასთან კონტექსტში, ის ცოდნა, რაც ისტორიოგრაფიისგან ჩვენ ისტორიკოსებს გააჩნიათ, ვფიქრობ, რომ ნაკლოვანია. Ну, ახლა უდიები რომ კავკასიელები არიან და აბორიგენები არიან, ენდოგენური ეთნოსია, ამაზე ჩვენ აღარ საუბრობთ, რადგან თქვით რომ ისინი არიან ალბანელების მემკვიდრენი. ჩვენ ისტორიაში ვიცით, რომ მანა სახელმწიფოს დაცემამ 5000 წლის წინ ატროპატენისა და ალბანეთის სახელმწიფოების წარმოშობამ რიგი ცვლილებები, არამარტო გეოპოლიტიკური, არამედ კულტურული, ცივილიზაციური ტრანსფორმაციის თვალსაზრისით გამოიწვია ამ რეგიონში. Ну, ფაქტია, რომ ცვლილებები ხდებოდა
და არა მარტო სახელმწიფოების ისტორიაში, არამედ ეთნოსების და სუბეთნოსების ისტორიაშიც. უდიებმა მიუხედავად იმისა, რომ უდიების ისტორია არავის დაუწერია და ფაქტობრივად ეს რომც დაწეროს, სულ რაღაც რამდენიმე გვერდზე შეიძლება დღევანდელი მონაცემების მიხედვით დაიწეროს, მე გაცილებით ბევრს ვისაუბრებ, ვიდრე შეიძლება ეს დაიწეროს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მონაცემებით ჩვენ შეგვიძლია შევისწავლოთ სხვა წყაროებიც და ამ მის მიხედვით აღვადგინოთ თუ ვინ იყვნენ ესენი. ფაქტი ის არის, რომ უდიები, რომლებსაც ჩვენ გავეცნობი დღეს, მიეკუთვნებიან კავკასიურ კულტურას. კავკასიური კულტურით არის მარკირებული და მე შევეცდები არა მარტო ლინგვისტური კუთხით, არამედ ეთნოლინგვისტური, ეთნოგრაფიული, ნუ რელიგიური ყველა კუთხე ცოტათი მაინც დაგანახოთ დღეს მათი ისტორიული ის არა, რაც დღეს აქვთ მათ შემორჩენილი, არამედ აი ვთქვათ მე-19-მე-20 საუკუნეში რაც იყო უკვე ფიქსირებული, როცა ფიქსირება ხდებოდა მათი კულტურის და აღმოაჩენთ, რომ ისინი არიან ძირძველი კავკასიელები თავიანთი არა მარტო ენობრივი თვალსაზრისით, არამედ კულტურული ფენომენის თვალსაზრისით და მარკირებული არიან როგორც კავკასიელები, ყველაზე ძველი აბორიგენი კავკასიელები. თქვენ მოსმენილი გაქვთ იბერიო-კავკასიური, ანუ პალეო-კავკასიური ენათა კლასიფიკაცია და ამ კლასიფიკაციის უჯრედში, ქვეშტოებში, ალბანური, ანუ და ალბანურში შემავალი უდიური მიეკუთვნება იბერიო-კავკასიური ენათა ოჯახის, გახსოვთ ეს ახსენეთ ჩვენ, იბერიო-კავკასიური ენათა ოჯახის დაღესტნურ ენათა ლეზგიურ ქვეჯგუფს და ნეკროლოგი გაუკეთე ამ ენათა ენათა კლასიფიკაციის დროს, იმიტომ რომ ალბანური დღეს ცოცხალი არ არის. ასე ვაცხადებთ მეცნიერები, მაგრამ მე ამაზე ყოველთვის უკან ვიხევ და მაგრამ ალბანური ცოცხალია და არის დიდი განგაში საჭირო იმისათვის, რომ რა ცოცხალია ის გადარჩეს. ჩვენ საუბრობდით ენათა რევიტალიზაციის შესახებ, ეთნოსების რევიტალიზაციის შესახებ, რაც ევროპულმა კულტურამ დღეს მაგალითად კელტების დარიენების რევიტალიზაცია მოახდინეს, რა არ ჩაიდინეს იმისთვის, რომ კულტურული მრავალფეროვნება გადარჩეს. ჩვენ თვალწინ იღუპება ესენები, მათ შორის უდიური და სამწუხაროდ, აი პირადად მეც ვერაფერს ვაკეთებ, როცა მთელი სახელმწიფოები, არა მარტო ვიღაც პრინცი, რომელიც აფინანსებდა უდიურის სწავლებას, თქვა ზინობიანში, რომ უდიურისთვის რამე შეექმნათ და გამოცემული იყო სახელმძღვანელოები, არამედ ეს უნდა იყოს სახელმწიფო სტრატეგია. ამაზე ცოტა მოგვიანებით, რა თქმა უნდა. ეს არის უკანასკნელი მონაცემები, 2010 წლის მონაცემები, რომლებიც მათი რაოდენობის განსაზღვრელი გახლავთ და ის ეკუთვნის დანაქარი მობილის, რომლებიც ორივენი არიან ეთნიკური უდები მეცნიერები, ჩვენი კოლეგები, რომელთანაც ჩვენ თანამშრომლობთ. მათი სტატია დაბეჭდილია სკრიპტსი ნეკავკაზუს აი ამ კონგრესის მასალებში და მე ამას ვჩუქნი კავკასიურ სახს, რომ მე მინდა რომ თქვენ ეს წაიკითხოთ, რას წერენ ისინი უდიების შესახებ, თვითონ თავიანთი თავის შესახებ. დანაქარი ცხოვრობს ვოლგოგრადში, ბაქოში ცხოვრობს მობილი და ისინი ცდილობენ აღადგინონ, რეკონსტრუქცია მოახდინონ თავიანთი ერის, თავიანთი ეთნოსის, კულტურისა და ისტორიის. ამ მონაცემების მიხედვით 10,000-ზე მეტი, თუ რუსეთის ფედერაციის მონაცემებს დავეყნობით 8,600 არის სულ, მაგრამ ეს ციფრი უფრო სწორია, მათ შეჯამებული ციფრი მოგაწოდეთ აქა. განსახლების თვალსაზრისით თქვენ იცით, რომ დისპერსულ და კომპაქტურ განსახლებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ როგორ არის ეთნოსი განსახლებული. დისპერსული ემიგრაციის დროს, როცა ახლა მინისტრის მოადგილეს საქართველოში უხარიათ, რომ თქვათ ბევრი გავიდა საქართველოდან, 600,000-ზე მეტი ქართველი გავიდა ემიგრაციაში და ვეუბნები ისინი კომპაქტურად არ სამსახლდებიან და ძალიან დიდი საშიშროება იდენტობის დაკარგვის მეთქი და უხარიათ, იმიტომ რომ ფული შემოდის თურმე ქვეყანაში. ანუ ეს უდები ფულისთვის გადიან, ანუ საარსებო საშუალებებისთვის გადიან თავიანთი საცხოვრებელი, დღეს უკვე საცხოვრებელი სახლი მათი არის სულ სამი სოფელი, ნიჯი და მარტაშენი აზერბაიჯანში და როგორი მწარე ისტორია გაიარეს მათ თანამედროვე აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ამაზე ვისაუბრებ და ერთი სოფელი არის ზინობიანში, სოფელ ზინობიანში, ეს არის ყვარლის რაიონი, ზინობის სელიკაშვილის მეთაურობით გადმოსახდნენ ისინი გასული საუკუნის 20-იან წლებში. ამის მიზეზებზე ჩვენ შევჩერდებით. მე ახლა მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ მხოლოდ ამ სამ სოფელში დღეს შემორჩენილია
კომპაქტურად დასახლებული უდების მოსახლეობა, კომპაქტურად დასახლებული, ანუ სადაც ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა ენის შენარჩუნების და ეთნოსის გადარჩენის და ამით ისტორიული მეხსიერება მაინც გადარჩება ალბანური კულტურისა. მე აზერბაიჯანელებს ხომ ამაღლა გახსნილად ვესაუბრები ამის შესახებ, გიორგი ლექციაზეც მეგესწრება და დამიდასტურებს, რომ რაც სიმართლეა ეს უნდა ვთქვათ და ბოლოს ვიცხოვროთ ისე, როგორც საჭიროა და გადავარჩინოთ ის, რაც გადასარჩენია, ინგილოები ვთქვათ აზერბაიჯანში და ზინობიანში უდები და ასე შემდგომ. ანუ ჩვენი მიდგომა უნდა იყოს უბრალოდ ისეთი, როგორც უნდა იყოს ჰუმანიტარული აზროვნება, ჰუმანური აზროვნება და ჰუმანიტარული დარგებისთვის დამახასიათებელი. სამწუხაროდ, მოსახლეობის გარკვეული ნაწილი არის წარმოდგენილი დისპერსულად და დისპერსულად განსახლება პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ არ არის უზრუნველყოფილი დისპერსულად განსახლების დროს ეთნოსი შეინარჩუნოს ენა, იდენტობა, კუთვნილება, შეინარჩუნოს ღირებულებები, ან განახორციელოს ისეთი სოციალური კულტურული აქტივობები, როგორიც შეიძლება მათ თუნდაც რიტუალების სახით განახორციელონ თავიანთ მშობლიურ მიწაზე, სადაც ისინი კომპაქტურად არიან დასახლებული და დისპერსული დასახლება იმედია ვხედავთ თქვენ და აღარ გამიმეორებ ხომ დისპერსული დასახლების ქვეყნები ძირითადად ესენია. ну, საერთოდ აღრიცხვის თვალსაზრისით შემდგომ აი თქვენ ნახავთ უდები დასახლებული, ცოტა წინ უკან დაბრუნდით. რუსეთის ფედერაციაში 10000-მდე იყო აღრიცხული, მე ეს რა თქმა უნდა ნელ-ნელა შემცირდა, აქედან აზერბაიჯანში დარჩა 6000-ზე ცოტა მეტი. ну, ბოლდავეთში, ბელორუსიაში, ყირგიზეთში, ну, ზინობიანი რო ვთქვით, ახლა ჩვენი სოფელი სულ 300 უდი იყო ამ წლისთვის აღნუსხული. ეხა ცოტა მეტია. უდები დასახლებული ტერიტორია შეიძლება შეგვდეს სხვაგანაც, სადაც სამწუხაროდ ჩვენი უდები გასომხდნენ და შექის რაიონში არის სოფელი ბუმი და სულთნუხა, სადაც უდები გათურქებულან კიდევაც ამის მიზეზებზე უნდა ვისაუბროთ, რა მოხდა ესეთი, რა მიზეზები იყო იმისა, რომ ეთნოსი იძულებული იყო გათურქებულიყვნენ და გასომხებულიყვნენ. ენობრივი კონტაქტების და ეთნიკური კონფლიქტების და ეთნოლინგვისტური კონტაქტების შედეგად მათი ცვლილებები, მათი ასიმილაცია მიმდინარეობდა არა მარტო აზერბაიჯანის მიმართულებით, არამედ მიმდინარეობდა სომხური ზეწოლის ქვეშ. საერთოდ ჩვენ უნდა შევჩერდეთ, უნდა გავამახვილოთ ყურადღება მე-19-მე-20 საუკუნეების მწვავე მოვლენებზე, განსაკუთრებით მე-20 საუკუნის 20-იან წლებში, როცა სომხები ძალიან შეიძლება ასე თქვას, ერთგვარად ზეწოლას ახდენდნენ უდი ხალხის ცხოვრებაზე და აქ თავარი პრობლემა იყო რელიგიური ნიშნები და რელიგიასთან როცა მივალ ამაზე კიდე შევჩერდები. ამან ძალიან დიდი ზიანი მიაყენა უდი ხალხის ცხოვრებას და მათ დაქსაქსულობას უწყობდა ეს ხელს და იდენტობის შენარჩუნების პრობლემა რა თქმა უნდა თავიდანვე ჩნდებოდა. ნუ აზერბაიჯანის სამ რაიონში არიან ისინი განსახლებული, შექი ალბათ გაგიგიათ, ოღუზი და ყაბალა. ყაბალა, ნუ დღეს სოფელი კაბალა რო არის, თუ იცით, ლაგოდეხის რაიონში ხომ, იქ დასახლებული არიან დღეს აზერბაიჯანელები, მაგრამ ეს ტერმინი თვითონ ეს კაბალა წმინდა ალბანური ტერმინია, ეს იყო დედაქალაქი ალბანეთის, ვფიქრობ რომ თქვენ ეს უკვე იცით, ეს იყო დიდი ადმინისტრაციული ცენტრი და ჩვეულებრივ ხდებოდა ხოლმე ადმინისტრაციული ცენტრის სახელის გადატანა იქ, სადაც ვთქვათ მიგრირდებოდა მოსახლეობა. ალბანელთა სუბსტრატულ ფენას ხედავენ მეცნიერები ამ სამ რაიონში, მე ვფიქრობ რომ ლებით ვრცელი იყო. ეს არის ზოგადად მიღებული ტენდენცია მეცნიერებაში, რომ მხოლოდ აქ იყვნენ ისინი კომპაქტურად დასახლებული, მაგრამ ეს არის აზერბაიჯანელი მეცნიერების მოსაზრებები. მე არ ვეთანხმები მათ. მე ვფიქრობ, რომ სულიად თანამედროვე დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორია იყო ალბანური მოსახლეობის და ხოლო უდიების კუთვნილი ტერიტორიები რამდენი იყო, ამაზე ზუსტად დღეს საუბარი არის არაადეკვატური, არამეცნიერული და მხოლოდ ვარაუდი. ჩემი ვარაუდი კი, რადგან ასეთი იყო და თუ ვარაუდი შეიძლება დაუშვათ, რადგან ალბანური კულტურის გავრცელების არეალი იყო დიდი, დერბენტის კედლებამდე და კიდე იქეთ უღწევდა, აღწევდა, რადგან
ალბანური დამწერლობის გავრცელების არეალი იყო ძალზე დიდი და ალბანური გაიშიფრა ჩვენ ალბანური ტექსტები რო აღმოაჩინეთ სწორედ უდიურის საშუალებით დღეს ალბანური ტექსტის საკითხო შეგვი ვინც უდიური იცის ალბანურ ტექსტს წაიკითხავს ეს რაც არ უნდა იყოს როგორი ტექსტიც არ უნდა იყოს აქედან გამომდინარე ვინც გრაფიკა იცის ალბანური გაჩვენებთ ამ გრაფიკას იცის უდიური ტექსტი ახთენს იდენტიფიკაციას და თუ დღეს ვახთენთ მე 21 საუკუნეში ამის იდენტიფიკაციას შეგვიძლია ვთქვათ რომ უდიების უტიების გავრცელების არეალი გაცილებით დიდი იყო ძალიან დიდი იყო რელიგიურ ნიადაგს დიდიზე წოდა გამოიარა ამ ხალხმა მათ შორის თურქული ელემენტისაგან ალბანეთის და კერძოდ უტიების ისტორია პირდაპირ არის დაკავშირებული ولي კავკასიის ისტორიასთან მე ხშირად საუბრობ იმის შესახებ რომ ალბანმა ხალხმა გადაარჩინა საქართველო არ ვიცი მგონი ამას წინ შეხვედრაზეც გითხარით რომ ეს ხალხი პირდაპირ ხვდებოდა დამპყრობელს ყველა დამპყრობელი მე აღარ ჩამოგითვლით ჩამოგითვალეთ იმ დღეს ხო ეს დამპყრობლები ყველა დამპყრობელმა გადაიარა ალბანეთსაც ისევე როგორც კავკასიის ყველა სხვა რეგიონში და ყველაზე მწარე თქვა ეს ბატალიები საომარი ბატალიები სწორედ აღმოსავლეთში ხდებოდა და ამის გამო უტიების საცხოვრებელი ადგილები და უტიების სივრცე გავრცელების სივრცე ნელ-ნელა მცირდებოდა რა თქმა უნდა დიდ როლს თამაშობდა ამ კონფლიქტებში რელიგიური ფაქტორი და ну მე ხშირად ვამბობ რომ აზერბაიჯანმა ათურქულენოვანმა ეთნოსმა შეჭამა კავკასიური აბორიგენი კავკასიის ალბანური კულტურა ეს არის ნიმუში იმისა როგორ შეიძლება ხვალ აღარ ვიყოთ და როგორი სიფხიზლე არის საჭირო იმისათვის თუ დღეს ვინმე ალბანეთი არ იცის ის ძალიან ცდება იმიტომ რომ ალბანეთი არის არა მარტო გაკვეთილი არამედ არის ალბანეთი მომავალი ჩვენი ანუ ეს შეიძლება მწარე განაცხადი იყოს დღეს მაგრამ თუ ვინმეს გონია რომ მარადიულიერები არსებობენ ცდება იმიტომ რომ თუ ერი განიცდის ისეთ ზეწოლას როგორიც განიცადა უტიებმა და კერძოდ ალბანელებმა მთლიანად ამ სივრცეში და მათ ვერ გაუძლეს ამისთვის არ და სხვადასხვა ფაქტორი, ეს იყო გეოპოლიტიკური, ეს იყო ეთნოკულტურული, ეს იყო გნებავთ ეკონომიკური, მაგრამ ძირითადად ეს იყო სწორედ ბრძოლა მიწისათვის, აქ მოსული თურქულენოვანი ეთნოსები, რომლებიც მე-11 საუკუნიდან ინტენსიურად შემოდიან ამ ტერიტორიაზე, იწყებენ დეეთნიზაციას უტიების და ალბანელების დეეთნიზაციას. ну ახლა აზერბაიჯანული ეთნოსად რო გამოვაცხადოთ უტები ეს იქნება როგორც ამას ხშირად აკეთებენ აზერბაიჯანელი მეცნიერები ეს არის ფიქრობ ძალიან არაადეკვატური და არამეცნიერული მიდგომა და აქედან გამომდინარე ჩვენ ზუსტად უნდა მოვახდინოთ კლასიფიკაცია ვინ არის უდი უდი თავისი წარმოშობით არის უძველესი აბორიგენი კავკასიელი მიეკუთვნება კავკასიურ კულტურულ ცივილიზაციურ სივრცეს მიეკუთვნება იბერიულ კავკასიურ ანუ პალეო კავკასიურ ენათა ოჯახს და მის გარე უდიების გარეშე შეუძლებელია აღადგინო იბერიულ კავკასიურ ენათა სისტემა სტრუქტურის მოდელი აქედან გამომდინარე ამენას ისევე როგორც მკვდარ უბიხურს და მის აღდგენას ჩვენთვის უდიდესი მნიშვნელობა გააჩნია რატომ გავუსვიხა აზი რელიგიურ ფაქტორს ну Карабаги მთლიანად იყო საერთოდ ეს მტკვარარაქსის კულტურის კუთვნილება გახლავთ ისტორიაში სხვადასხვა წყაროები არსებობს ამის შესახებ მაგრამ რელიგიური ფაქტორი განსაკუთრებით წავი აღმოჩნდა არა აზერბაიჯანელებთან არამედ სომხებთან რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს მიუხედავად იმისა რომ ორივე იყო უდიც და სომეხიც ქრისტიანია ოღონდ მონოფიზიტური მიმდევრების გახლავთ სომხები და ესენი იყვნენ დიოფიზიტები და ცდილობდნენ უდიების ასიმილირებას სწორედ რელიგიური ნიშნით და ძალიან ბევრი უდი არის გასომხებული. თქვენ ალბათ წაკითხული გაქვთ ჩვენ ჟურნალებში გამოიცა პროფესორ კუთათელაძის ნაშრომი ქართველთა გასომხების შესახებ. არსებობდა ოკუ პროცესის, როცა სომხები ქართველდებოდნენ ეს დაახლოებით ბოლო საუკუნეში უფრო ხდებოდა მომგებიანი პოზიციების გამო, მაგრამ უფრო ადრე მე-19 საუკუნეში როცა საბჭოთა царистული რუსეთი ეგრეთ წოდებულ უპირატესობებს ანიჭებდა იმ ეთნოსებს რომლებიც დასახლდნენ ქონდა გამოყავდა გამოყენებული კავკასიაში და ამ ეთნოსებს შორის მე უპირველესად სომხებს მოვიაზრებ ეს ისტორია მე არაფერს ვაჭარბებ ამიტომ სომხებს ათავისუფლებდნენ ჯარიდან ათავისუფლებდნენ გადასახადებიდან და ძალიან ბევრი ქართველი სიამონები ეწერებოდა სომხად მხოლოდ აი ამ უპირატესობების გამო მაგრამ რა ხდებოდა უდებთან ეს
ეს საუბარი, რაზეც ახლა მე თქვენ გესაუბრებით, კითხვა რომ დამესვა ჩემს დროს, ჩემი ახალგაზრდობის დროს პროფესორისთვის, ის არ მიპასუხებდა. გახსნილად არც ერთი პროფესორი ამაზე არ გვიპასუხებდა. რაზეც ახლა გესაუბრებით, ეს არის მონაპოვარი. რა ხდებოდა მაშინ, თითქოს ეს იყო დახურული სივრცე მეცნიერებისთვის, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა რომელიმე ერის ან ეთნოსის ხსენება იმ კონტექსტით, რომ აი ერთიან საბჭოთა კავშირს ვაშენებდით და ყველა კარგი იყო. მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ შეფასებლები და ჩვენ უნდა შევძლოთ შეფასების შემდგომ გადაფასება და შემდგომ სწორი დაგეგმა ურთიერთობების. სამწუხაროდ იყო ეს ფაქტი, რომ გარდა იმისა, რომ მთელი ყარაბაღი და ის მოვლენა, რომელიც ყარაბაღთან არის შემდგომ ასოცირებული, მათ შორის დაპირისპირება უდიებსა და აზერბაიჯანელებს შორის იმისთვისაც წარიმართა, რომ აღიქმებოდნენ ისინი სომხებად გასომხებული უდიები. რამდენიმე მოსაზრება, რამდენიმე მეცნიერი, ახლა მე კლასიფიცირებული მაქვს, რომელი მეცნიერი როგორ წარმომავლობას, ვის შთამომავლობა თვლიან, ალბანელთა შთამომავლობები რომ არიან უდები, ჩვენ ამაში ეჭვი არ გვეპარება და ძალიან ბევრი მეცნიერი სწორედ ამ მოსაზრებას დგას, იანუკოვსკი, კრიმსკი, მელიქიშვილი და მამედოვა და სხვებიც, ფარიდა მამედოვა, არიან ასეთი მეცნიერები თვით აზერბაიჯანშიც კი ძალიან კარგი მეცნიერები, რომელთაც ზუსტად იციან, რომ ისინი სხვა კულტურის წიაღში მოვიდნენ და შემდგომ რა თქმა უნდა მათ მოახდინეს აბორიგენების ეთნიზაცია და ჩამოყალიბდა უკვე გაკავკასიელებული თურქულენოვანი აზერბაიჯანული ეთნოსი და მისი საფუძველი იყო ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ნელ-ნელა ასიმილირდა ან ამოწყდა და ფაქტობრივად დეეთნიზაცია განხორციელდა და დომინანტი გახდა მოსული თურქულენოვანი ენა, ხოლო უდიები რელიქტურ ენებადაა საერთოდ კავკასიური ენები შემორჩენილი აზერბაიჯანში. ანუ კავკასიის ეს ნაწილი რეალურად განიცდის დიდ ცვლილებებს. უდიების სამშობლო რო ჰერეთია, ჯანაშვილი ალბათ ხსმენიათ. მე ჯანაშვილს არ ვეთანხმები. უდიების სამშობლო გაცილებით შორს იყო ირანის, ანუ ძალიან დიდი იყო მათი გავრცელების არეალი. გეუბნებით, დღევანდელი სამი სოფელი რო არის, ეს მესამე სოფელი აგერ მეოცე საუკუნეში შეიქმნა, ხომ? ნიცსა და ვართაშენშიც შეიძლება ითქვას, უფრო გვიანდელია ეს პროცესი. უფრო ზუსტი უნდა იყოს ისტორიული წყაროების მიხედვით, ვისაუბროთ ირანის ჩრდილოეთით, ჩრდილოეთი ირანის ტერიტორიამდე უნდა ყოფილიყო უტიების განსახლების არეალი, რასაც ჩვენ ისტორიული წყაროები, ისტორიოგრაფია შეიძლება უჭერდეს მხარს და ამიტომ ჯანაშვილის მოსაზრებით ჩემთვის არ არის საფუძველი. ჰერეთი უფრო ქართველური ტომების დასახლება, ქართული ტომის დასახლება უნდა ყოფილიყო. ნოე შთამომავლები არიან, უდიები ამ მოსაზრებაზე დგას, ნეშუმაშვილი, ახლა ეს ბიბლიური შთამომავლობის შესახებ ვერიფიცირებას არ ექვემდებარება და მე ახლა მითებს ვერ მოგიყვებით, მინდა მეცნიერული საფუძვლები გითხრათ. ცხოვრობენ ისინი მტკვრის მარცხენა და მარჯვენა ნაპირებზე ცხოვრობდნენ და ალაზნის შესართავთან უკვე ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორიები, სადაც კომპაქტურად იყო დასახლებული. ამას ტრევერი აღწერს და ჩვენ უნდა ვენდოთ ეს ძალიან ზუსტი მონაცემებია, როცა ის აღწერს, ნამდვილად უნდა ყოფილიყო ასეთი. მე ვთქვი, რომ ირანის აზერბაიჯანი ეს მოსაზრება ჩემთვის უფრო მისაღები გახლავთ, იმიტომ რომ წეღან ვახსენე ატროპატენისა და ალბანეთის ურთიერთმიმართების შესახებ, ეს ის ტერიტორიები, ესე დღეს თალიშები ცხოვრობენ და კიდე იმის სამხრეთით, ირანის ჩრდილოეთის მხარემდეც იყო გავრცელება უტიებისა, უდიებისა, გუტიებისა, სხვადასხვანაირი ტერმინოლოგიით მოიხსენებიან ისტორიოგრაფიულ წყაროებში, განსაკუთრებით ძველ აღმოსავლურ წყაროებში, ანტიკურ წყაროებში, რაც წერია, ყველამ ყველაფერი იცის. მაგრამ ძველ აღმოსავლურ წყაროებს თვითონ რას ეძახდნენ თავის? უტი. დიახ, თვითონ იდენტიფიკაცია დღესაც ეს გახლავთ. უდიები არიან ალბანელთა შთამომავალნი, ანუ არიან ალბანელნი და ეს არის უძველესი ტომი, უძველესი ტომების შედგება, უტიების ტომები. უტიები თვითონ შედგებოდნენ ალბანეთის ტომები, ადაპტირდებოდნენ უტიებთან და უტიები შედგებოდნენ თავად უტიები, გარდმანელები, გარგარელები და წავდაელები. აი სადაც ფარინგალიზაცია ძირითადად გავრცელებული,
ფონემები, რთული ფონემები, ვინც ფონეტიკას ისწავლის, ეს დიდი ბედნიერება გახლავთ. სწორედ მათ ეძახდნენ გარგარელებს, ანუ ფონეტიკური თვალსაზრისით, როგორ ჩანს, წარმოთქმასთან იყო ეს ადაპტირებული. ანუ მე ყურადღება გავამახვილე იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ანტიკური წყაროები, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ძველ აღმოსავლური წყაროები, რომლის მიხედვითაც უნდა ვიცოდეთ, რომ უტიებს ჰქონდა ძალიან დიდი ისტორია, განსაკუთრებით ბრინჯაოს ხანაში, ადრე ბრინჯაოს, გვიან ბრინჯაოს ხანაში, მესამეთა სლეულის აქადურ ტექსტებში არის მათზე საუბარი, დამოწმებული არიან აილევანმა მკითხა, არა უტიები, არამედ გუტიები. გ არის ეგ ჩანართვი და მე ვფიქრობ, რომ ასე უნდა ყოფილიყო რაღაცა უდს, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ალბანურ ენაში და კავკასიურ ენებში ხმოვნით სიტყვა იშვიათად იწყება, თუ იწყება უცებად ნასესხებია და ვფიქრობ, რომ მას წინ კონსონანტი, ანუ თანხმოვანი უნდა ქონოდა და ამიტომ ძველ აქადურ ტექსტს უფრო ვენდობი ვიდრე ანტიკური წყაროების ძეგლებს მათი სახელწოდების, ხოლო ის, რომ ნელ-ნელა ძირი ცვდება და სახელწოდება მარტივდება, ეს ჩვეულებრივი მოვლენა გახლავთ ხალხების ისტორიაში. Ну, თქვი, რომ ბაბილონური წყაროების მიხედვითაც ჩვენ გვაქვს, ანუ ძველი აღმოსავლური წყაროების მიხედვით, კუტიები, კგ-ს გადასვლა ჩვეულებრივი ფონეტიკური მოვლენა გახლავთ და თურმე ამ ჩვენს გუტიებს დაუმარცხებიათ აქადური დინასტია. Ანუ ძალიან დიდი ძალა გააჩნდათ მათ, გარდა იმისა, რომ ისინი ქსექსეს ჯარშიც მონაწილეობდნენ ექსპედიციაში, თუ შეიძლება ასე ითქვას, კუტიების დიდი ძალა საუკუნეზე მეტი გრძელდებოდა მესოპოტამიაში და ტიკარანი მათი ბოლო მეფე იყო, ამისა ურუქის მბრძანებელმა დაამარცხა. Ანუ რის გამსურს, ისინი მიდიოდნენ სიღრმისკენ, ნუ მე რუკას გაჩვენებ, ცოტა ქვემოთ არის. აი მიიწევდნენ იმ მესოპოტამიისკენ, ანუ ისინი არ შემოიფარგლებოდნენ, ანუ ეს იყო ძალიან დიდი ერთეული, პოლიტიკური ერთეული, რომელსაც ჰქონდა განსაზღვრული თავისი ფუნქცია არეალში და გაცილებით დიდი ინტერესები და ამბიციები მცირე აზიაში, მესოპოტამიაში, შუამდინარეთისკენ. Ну, ფიქრობ, რომ ისინი ნელ-ნელა შევიწროდნენ უტიები და ისინი ნელ-ნელა წამოვიდნენ იქითკენ, სადაც დღეს აზერბაიჯანი არ არსებობდა მეოცე საუკუნემდე, სადაც დღევანდელი ტერიტორია აზერბაიჯანისა. Და აქაც მათ კარგი ბედი არ დახვდათ და არ ერგოთ, რადგან თვითონაც იყვნენ თავდამსხმელები, მაგრამ არც მათ აკლებდნენ, ლულუბების მიერ იყვნენ შევიწროებული და ამიერკავკასიის სამხრეთ და სამხრეთ-დასავლეთ ოლქებში დასახლდნენ ამ შევიწროების შედეგად. ნელ-ნელა ისინი ვიწროვდებოდნენ და მცირდებოდა მათი საცხოვრებელი არეალი. ჩვენ სამწუხაროდ შესწავლილია ლურსმული დამწერლობა და წყაროები, შესწავლილია იმ კუთხით, რა კუთხითაც, ეს თქვა ურარტუს და იმის მიხედვით აინტერესებს, მაგრამ დანარჩენი კავკასიელი ტომების თვალსაზრისით სამწუხაროდ ამ ტექსტებს, აი პირადად მეც ანალიზ არ უკეთებ, მიუხედავად იმისა, რომ ადგილზე გვაქვს გადაღებული, შესწავლილი, გაშიფრული ანალიზი და აი ახლა ვფიქრდები იმაზე, რომ ამ ტექსტებში ურარტუ ხო იცით სად იყო და ლურსმული დამწერლობა სად ცელდებოდა, დამწერლობის ტექსტებში ნახსენები არიან ეტიუნები, უტიუნები თუ ეტიუნები, ზუსტად არ ვიცი, ეტიუნები ასე ფიქრობ, და ეს უნდა იყვნენ უტები, ჩვენი უტები. და აი ანტიკურ წყაროებში რო არის გადატანილი ვიტიებთან, ვიტ წინ დიფთონგის სახით არის, ერთი და იგივე უნდა იყოს, არ არის მოულოდნელი, რომ სწორედ ურარტუს ტერიტორიაზე და იქ მიმდებარე ტერიტორიებზე მათი დომინირება ყოფილიყო. Ну, ჰეროდოტე, ეს ქამენიანთა იმპერიის მე-14 სატრაპის აღწერას როცა აკეთებს, ასახელებს საგარტიებს, კარგად დაიმახსოვრეთ ეს ტერმინები, თამანელებს,
საგარგიებს, მიკებს, უდიებს, უტიებს უბრალოდ და სხვა ატომებს. და ჩემთვის აქ მნიშვნელოვანი იყო სწორედ ის, რომ უტიები არიან მოხსენებული ამ სატრაპეის აღწერის დროს, აქამენიანთა სატრაპეის აღწერის დროს, მათ შემადგენლობაში იყო. ბუნებრივია ეს ის პერიოდია, როცა ქსერქსეს ლაშქარი მიემართება თავისი გეოპოლიტიკური მიზნების განსახორცელებდა ამ წყაროში ტექსტი არის ძალიან საინტერესო, მე კი შედეგი მომაქვს თქვენთვის, მაგრამ თვითონ ტექსტი იმდენად ემოციურად იკითხება, აღწერილი არიან ტყაპუჭით, როგორები იყვნენ ეს უტიები, ტყაპუჭით ხო იცით რაც არის, არა? როგორი იყვნენ შემოსილნი, როგორი მშვილდები ჰქონდათ და როგორი ხანჯლები ჰქონდათ მათ. ანუ მათ კარგი შეერაღება ჰქონდათ. უკეთესი იქნებოდა ეს შეერაღება კავკასიის ინტერესებისთვის მოეხმარა იმ პერიოდიდან კავკასიელ ხალხებს. Ну, Страбони, ну, а Страбони ვერაცდებოდა, იმიტომ რომ Страбони ზედმიწევლით, მთელი სკორპულიოზურობით აღწერს კავკასიელ ხალხებს, მათ შორის უიტებს, ამარდებს, კადუსებს, გელებს, გელები ეს ლელეგები იგივე, გელები, ლაკები, იგივე ნათქვამია იანინების უიტიაში, აუგია თუ ქალაქი ააგესო, ძალიან დიდი ქალაქი ააგესო, იანინა და ეს ალბათ გახსოვთ ლელვანი, იშთარი, ინანა, ზაბაბი, ეს უძველესი ღვთაებები, რომლებიც შემდგომ ქალაქის სახელებშიც დომინირებს, თურმე უტიებს აქ თავიანთი წვლილი შეუტანიათ, რა თქმა უნდა დიდხანს არც ამ ქალაქში არჩენდნენ, ისეთი რეგიონი იყო ეს, და ისინი თავიანთ გავლენას თითქოს ვერ გაავრცელებდნენ. სომხების დომინიონი და სომხების მიერ დიდი ინტერესი ალბანეთისა, მე რამდენიმე დეტალს გავიხსენებ ჩემი მივლინებიდან მატენადარანში, სადაც ძალიან დიდი საერთაშორისო წარმომადგენლობა იყო, 56 ქვეყანა ესწრებოდა, რატომღაც ქართულ ქვეყანაში იყო მატენადარანში, სომხეთში, ხელნაწერთა ინსტიტუტში და ქართველად არჩემ თვალეს ეთყობა და ეს გიდი სანამ მუშაობს დავიწყებდით, მანამდე ექსკურსია ჩაგვიტარეს და უხსნიდა აი ამ მოკლედ სტუმრებს, მეცნიერებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, როგორ შექმნა მესროპ მასშტაბს შექმნა ყველა დამწერლობა, ეს ამბავი ხომ მოგითხრეთ მე და ამას ხო აფიშირებდა და გარდა ამისა აჩვენებდა ყარაბაღიდან ამოღებულ ალბანურ ტექსტებს და ალბანურ ტექსტს მე ვკითხულობ ჩვეულებრივ და რა იცოდა წინ ვინ ედგა და ამ ალბანურ ტექსტებს ასახებდა სომხურის ერთ-ერთ ვარიანტად და თვალები აქ ამასწდა, ვაიმე ღმერთ თუ რა გაქვნა მეთქი, ძლივს შევეკავე თავი სანამ დაამთავრებდა და მე მიმართე ამ კოლეგებს, რომ ახლა გთხოვთ მე მომისმინეთ მეთქი და დააბრუნდით მეთქი და ალბანური და უთხარი რომ აი ეს არის ალბანური დამწერლობის ტექსტები მეთქი და ну რა თქმა უნდა და ბოდიში მოვიხადე ას გარდაცული ალბანელი ხალხის წინაშე ჩვენ ვალდებული ვართ იმ ერმა შექმნა მემკვიდრეობა. კარგად უნდა გავითვალისწინოთ. შეიძლება მე არ გამოურიცხავ ღმერთმა არ ქნას, მაგრამ თუ ქართულმა ერმა სიფხიზლე ვერ გამოიჩინა, თუ ქართულმა ერმა ისე გააგრძელა ცხოვრება, როგორც დღეს ცხოვრობს და როგორც წინა საუკუნეებში ცხოვრობდა მონობაში, გამოვა ეს რომ ჩვენც მალე აღარ ვიქნებით. და ვიღაცა მე ისტორია რომ მოვა 1000 წლის მერე. იმან ხომ მაინც უნდა თქვას პატიოსნად, რომ ამერს ჰქონდა დამწერლობა. აღარ ჰქონდა სასიცოცხლო ენერგია, მაგრამ ჰქონდა დამწერლობა, ჰქონდა კულტურა, ყავდა ვეფხისტყაოსნის ავტორი, გესმით, ჰქონდა რაღაცა. ყველაფერი ხო არ უნდა წაიშალოს, არა? და იქ ალბანური ქრისტიანული ძეგლების შესახებ არ შეიძლება ვისაუბროთ, რომ ეს არის სომხური ძეგლები. არ შეიძლება. სომხეთს ისეთი დიდი კულტურა აქვს. მე ამას ყოველდღე ვეუბნებით ჩემს სომხ კოლეგებსა და ჩემს სომხ სტუდენტებს. ათ ერს ეყოფოდა ეს მემკვიდრეობად და დაანებეთ ის რაც იმ ალბანეთს ჰქონდა, ხომ? ანუ ზუსტად უნდა ვთქვათ ეს ჩვენ, ეს არ არის საწყენი, ეს აუცილებელია ითქვას. ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვეშლება ქართველებს, ძალიან ბევრი შეგვეშალა მათ შორის აფხაზებთანაც. ამიტომ მე ვთვლი რომ სამართლიანობა მათ შორის მეცნიერებაში არის და გულწრფელობა არის უმთავრესი ამოცანა ჩვენი შემდგომი ურთიერთობებისთვის. ანუ ამიტომ ხორენაცის ისტორია ეხება, ანუ ის სომხი ეღი შეახსენებს, ახლა აქ არ მომიტანია, მე-6 საუკუნის ძალიან დიდი ისტორიკოსია, ისე კარგად აღწერს, თაბასარანელებს აღწერს, მარტო ისე კარგად, რომ რა ვიცი, სხვა მე წყარო უკეთესია არ მეგულება. არაჩვეულებრივი ისტორიოგრაფიული ნაშრომია, ხოლო მოსეს ხორენაცი აღწერს ეს მე-5 საუკუნია, სომხეთის ისტორიაში შეაქვს მას რამდენიმე მნიშვნელოვანი
ტერმინი და უტიაც და ანუ უტების შესახებ საუბრობს, როგორც მეომარი, როგორც მებრძოლი, ანუ ძალიან დადებითად ახასიათებს ამ ხალხს სხვა ხალხებთან, გარგანელებთან და სხვა გვარებთან ერთად. Ну, არსებობს რა თქმა უნდა მითოლოგია ალბანელთა მითური წინაპრისაგან, არანისგან, რომ წარმოდგა უტიათა გვარი, მითოლოგია მითოლოგიად რჩება, მაგრამ მითოლოგია მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ რაღაც სასიცოცხლო და რეალური ელემენტებსაც შეიცავს, მათ შორის ეთნიკური წარმომავლობის და კუთვნილების, იდენტობის კუთვნილების შესახებ. ისე რა თქმა უნდა, სომეხ ავტორს მიმართავ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თუ კი ვინმეს აქვს ძალიან დიდი ინფორმაცია უტიების შესახებ, ეს არის სწორედ სომხური წყაროები და ეს წყაროებიც აი ახლა მე ცუდად ვიცი სომხური და როგორ გითხრათ არ კმარა ეს ცოდნა იმისათვის რომ ამ კუთხით იქნეს შესწავლილი, არ არის საველდებულო, მე ყველა ენა ვიცოდე, მაგრამ სასურველი იქნებოდა ხო მეზობელი ენები ვიცოდე კარგად. სტუდენტები რომლებიც შეისწავლიან ძველ სომხურს და თანამედროვე სომხურს შეძლებენ აი ამ წყაროების კარგად გამოყენებას და ისინი უკეთ შეძლებენ შემდგომ კავკასიის ისტორიის წარმოდგენას. მიიჩნევს ეს ავტორი უტი არანი გახსოთ ხომ, არანის შთამომავლებად სხვადასხვა ამბებს მოგვითხრობს და აი ძალიან ხშირად ყვება ამ უტიების შესახებ განსაკუთრებით ამახვილებს მათზე ყურადღებას. მე არაქსის ტყარარაქსის კულტურა, ტყარარაქსის კულტურის კუთვნილებად მიმაჩნია ჩვენი უტიები, რომლებიც ფიქრობ მთლიანად ვერა, მაგრამ ფარავდნენ ალბანთა სუბეთნოსების უმეტესობას. Су рандомни метносе შეიძლება ყოფილიყო სხვა. უმეტესობა იყვნენ უტიებში შემავალი. თვით უტიებიც იყვნენ დიფერენცირებული სხვადასხვა დიალექტებად. მე დიალექტებს უწოდებ დიასისტემებს. ანუ ისინი დიდად არ განსხვავდებოდნენ ენობრივად ერთმანეთისაგან. თავის დროზე ქართული და ზანური არ განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან. ეხლა დაშორებული და ხო იყო ის პერიოდი, ვთქვათ, 2-3000 წლის წინ, როცა ქართველური ენები ერთი შტოს, ერთი ძირთან იყვნენ და ძალიან გასაგები იყო მათი ურთიერთობა. აი ასე უნდა ყოფილიყვნენ უტიები ამ დროისათვის. შუმერული აკადური წყაროების ლოკალიზაციაც ასევე მიემართება უტიებს. ახლა მე გაჩვენე თქვენ რუკა ამროკის მიხედვით, მე მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის თუ სადამდე მიდიოდნენ ისინი, ანუ ძველი მესამე ათასწლეულში ბრინჯაოს ხანა რო ვახსენე, ძალიან მნიშვნელოვანი ეპოქა იყო, მეორე მესამე ათასწლეულში ისინი შუამდინარეთამდე აღწეს მათი კულტურა სამწუხაროდ ეს არის ცუდად შესწავლილი, მაგრამ ეს არის აუცილებელი რომ ეს იქნეს შესწავლილი. ეს არის ხე, რომელზეც ჩვენი უტიების ხედან, ეს არის ჩვენი ენების ნათესაური ხე. ეს არის ჩემო ძირფასებო მინგაჩაურის კულტურის ნიმუშები. სამწუხაროდ დღეს ჩვენ ამის წვდომა ნახვა არ შეგვიძლია, ეს დახურული ფონდია. მე ხშირად მითქვამს, ხშირად ვამბობ, რომ მეოცე საუკუნეში საბჭოთა რუსეთმა ფაქტობრივად ეკოლოგიური ომი გამოუცხადა კავკასიას, მაგრამ როცა მან დატბორა ყუბანის ველები, დამეთანხმება ქალბატონი თამარ უჯუხუ, რომ ეს არის ჩერქეზული კულტურის, ვთქვათ, ყუბანური კულტურის ცენტრი და მეორე მინგაჩაური. Ано анахет ам кавказის ამ ორ ადგილას მან წყალსაცავები გააკეთა იმისთვის რომ დაემარხა კულტურული მემკვიდრეობა ყუბანური კულტურისა და ალბანური კულტურისა. ამ ნამარხებში მოჰყვა უდიური ალბანური წარწერების ნიმუშები, ქვები და არამარტო ნიმუშები, ძალიან დიდი მემკვიდრეობა, კულტურული მემკვიდრეობა, მათ შორის ტაძრებიც კი. ეს ის ფრაგმენტებია, ამ ფრაგმენტების გაშიფრვა მხოლოდ დასოებით შეიძლება, სიტყვები ბოლომდე არ იკითხება. ეს არის დაღესტანში აღმოჩენილი, შეხედეთ, დაღესტანში, ძალიან ღრმა ცენტრალურ დაღესტანში აღმოჩენილი ალბანური წარწერა. ახლა მე რაც მოგიტანეთ, თქვენ ამას ვერსად ვერ ნახავთ. ამიტომ გთხოვთ კარგად შეხედეთ. ეს არის ამათი რიცხვითი მნიშვნელობები, გაშიფრულია ეს ქვემოთ ხომ, ეს წარწერები და ტექსტი ფრაგმენტულია რა თქმა უნდა, მაგრამ უდაოდ ალბანური გახლავთ.
ეს არის მათი გავრცელების არეალი მოგვიანო პერიოდში, ეს არის ანუ დამწერლობების ანუ აი ეს ნიშნავდა სადაც ძირითადად ნაპოვნია ალბანური წარწერები, რომლებიც იშიფრება უდიური ტექსტით. ეს არის ასევე ტყობაერთი, ალბათ ხსმენიათ ხომ, ტყობაერთშიც დასტურდება ეს ფრაგმენტები და როგორც ჩანს ალბანური ანუ უდიური ენა გამოიყენებოდა, ასრულებდა ლინგვა ფრანკას როლს ამ არეალში, ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიაში და არა მარტო ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიაში, უფრო ადრეულ პერიოდში ეს დამწერლობა არა, მაგრამ ხალხების ალბანი ხალხის გავლენა იყო გაცილებით ქვემოთ მესოპოტამიამდე გრძელდებოდა მეთქი, ხოლო ამ პერიოდში როცა უკვე დამწერლობა ჰქონდა, როდის ჰქონდა ეს დამწერლობა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ მე-მერვე საუკუნეებში უდიური დამწერლობა, ალბანური დამწერლობა ფუნქციონირებდა. გადაინაცვლეს პირველ საუკუნეში ჩვენმა უდიებმა ნელ-ნელა აიწიეს ეთნოსი ზემოთ, ჩრდილოეთისკენ, ნუ ზემოთ ახლა მე უყურებ სამხრეთი აზერბაიჯანის სამხრეთიდან და არაქსის მიდამოებიდან გაიყო ორ ნაწილად მათი მიწები, ოტენა ძირი, ეს დადასტურებულია ეს ძირი, ოტ ანუ ატროპატენი და ოტ უტ უკვე ერთმანეთს დაშორდა პირველ საუკუნეში, ჩვენი წელთაღრიცხვის დოკუმენტებში არის ამის შესახებ საუბარი. მეორე საუკუნეში უკვე მტკვრის სანაპიროზე არიან, როცა აზერბაიჯანელი მკვლევრები აჭარბებენ მაგალითად ალბანეთის ისტორიას პირდაპირ აზერბაიჯანულ ისტორიად ნათლავენ, ნელ-ნელა შეცვალეს ახლა ეს პოზიცია, იმიტომ რომ ჩვენ აქედან ძალიან მკაცრად ვიცავთ იმ პოზიციებს, რომლებიც უნდა იყოს დაცული. და მტკვრის სანაპირო და ალბანი, ჩვენი ალბანია, ალბანი თუ მე ეს აზერბაიჯანული, ასეთი ზედაპირული მიდგომები ხშირად ისმოდა მეცნიერებიდან, ასეთი რამე ხშირად იბეჭდება კიდევაც და მთელი მონოგრაფიები ეძღვნება ამას, ეგრეთ წოდებული ისკაჟონა ისტორიას, გაყალბებული ისტორიას რო ვეძახით, და ჩვენ არ გვინდა ამის დაშვება, იმიტომ რომ ჩვენ სამართლიანობა უნდა აღვადგინოთ ოტი ხალხის, უტი ხალხის, იმ სივრცის, რომელიც ამ არეალში, ამ ათასწლეულებში იყო წარმოდგენილი და ეს იყო უდიდესი კულტურული მემკვიდრეობა, რომელმაც ნაშთის სახით დაგვიტოვა უდიური ენა და დღეს მხოლოდ სამი სოფლის კუთვნილება გახლავთ. აქ ჩამოწერილი გაქვთ ის ავტორები, რომლებმაც დიდი ღვაწლი მოიღეს უდიური ენის შესასწავლად, შიფნერი ძალიან დაწვრილებით აღწეს უდიურ ენას, ადოლფ დირი საერთოდ დიდი ყალთაბანდი მეცნიერი იყო, უსლარს ძალიან ბევრი უხიმანდრა მაგან, მაგრამ რაც შეეხება უდიურ ენას, ამაზე ცალკე გესაუბრებით, და უდიური ენა ფაქტობრივად მან შიფნერის მიხედვით შეისწავლა და კარგად შეისწავლა. აღარ შეჩერდები ერკერძე, მიულერზე, ნუ გილდენშტეინი აღწერს მოგზაურობის დროს უტიებს, დიუმეზილი, ტრუბეცკოი, ეს ავტორებია, რომლებიც იყენებენ უდიურ მასალას და იკვლევენ უდიურ ენას. ქართულმა კავკასიოლოგიურმა სკოლამ ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა უდიური ენის შესწავლაში. ალბანოლოგია, ანუ უდიური ენის შესწავლა იწყება, დაკავშირებულია ილია აბულაძის სახელთან. 1927 წელს ეკატერინეს ტაძარში სინესტაზე აღმოჩნდა ალბანური ტექსტი, პალიმპსესტი, რომელიც იქნა უკაცრავად მატინადარანში სინასტაზე ზაზა ალექსიძის აღმოჩენა. ეს ტექსტი, მატენადრანში დადასტურებული ტექსტი, აკაკი შანიძესთან და ილია აბულაძის ღვაწლით, შანიძესთან ერთად გაშიფრული იქნა, დადასტურებული იქნა როგორც ალბანური ტექსტი, როგორც უნიკალური ნიმუში, და თუ მანამდე ამბობდნენ, რომ კავკასიაში ორი დამწერლობა, უკვე იმის შემდგომ ყველა მეცნიერი ხაზმით აღნიშნავდა, რომ აღმოჩნდა მესამე დამწერლობა. ამ დამწერლობას არ იცნობდა უსლარი, არ იცნობდა და ილია ჭავჭავაძე. მე ვამბობ, რომ უსლარს რომ ცოდნოდა ალბანური დამწერლობის შესახებ, ქართული შესახებ კი არ იტყოდა, რომ უპრიანია რომ ეს იყოს გამოყენებული დანარჩენი კავკასიური ენებისათვისო, არამედ იტყოდა, რომ ალბანური დამწერლობა შეესაბამება თავისი 52 გრაფემით, არაჩვეულებრივი გრაფემებით, ჩრდილოკავკასიური ენების რთული სისტემა სტრუქტურის მონაცემებს. განუზომელია ალბანოლოგიის საწყისად, ანუ
ამ ენის ნახეთ რა მოხდა ჩემო ძირფასებო ერთი მხრივ არსებობდა ხალხი ცოცხლობდა ხალხი რომელიც მეოცე საუკუნის 20-იან წლებში მწარე დევნის მაშინ როცა ნარიმან თოფჩიბაშევი თქვა კავკასიის გაერთიანებაზე საუბრობდა ეს უდი ხალხი აზერბაიჯანელების და სომხების მიერ იყო გაწამებული და ამ დევნის შედეგად სომხების დევნის და აზერბაიჯანელების დევნის შედეგად აღმოჩნდნენ ისინი სოფელ ზინობიანში და ვინც გადმოასახლა ეს ხალხი გაიხსენეთ 1937 წლის რეპრესიებს პირველი შეეწირა სწორედ იმიტომ რომ ეს მიუღებელი იყო იმ წყობისთვის და ამ სოფელს შემდგომ დაარქვეს ოქტომბერი და მხოლოდ აგერ ახლა უბრალო წლებში დაუბრნეს ის ზინობიანის სახელი ზინობიანი ამ ზინობი სელიკაშვილის საპატივცემულოდ რომელმაც გადმოასახლა იხსნა ეს ხალხი რელიგიური და პოლიტიკური ზეწოლისაგან იმ არეალში სადაც ისინი იყვნენ საუბარია ვართაშენზე ძირითადად და ნიჩი და ვართაშენში განსხვავებული მოსახლეობა იყო არა ეთნიკურად არამედ რელიგიურად ერთნი იყვნენ მონოფიზიტები მეორენი უკვე უკაცრად ანუ უკვე გასომხებული იყვნენ და ეს დაკავშირებული იყო მონოფიზიტობასთან და არა ენობრივ ესე იგი ენობრივ ცვლილებაზე კი არ იყო საუბარი რელიგიურ ცვლილებაზე და რელიგიური ნიშნით ხდებოდა ეს დევნა ფანჩვიძე ჯეირანიშვილი ჩემი მასწავლებელი იყო ჩვენ ბოლო სტუდენტი ვიყავით მისი მე მოვიტანე ჯეირანიშვილის ნაშრომი უდიური ენა რომელსაც ახლა ის არა ჩაულებრივი ტექსტები რომლებსაც ჩვენ ზეპირად სწავლობდით და ძალიან ლამაზი ენა და მინდა გითხრათ რომ ასეთი მკვლევარი ამ ენას არ ყოლია და ეს არის არნოლდ ჩიქბოვას აღზრდილი ჩვენ მოამზადეთ ახლა გითხარით ხომ აგერ სულ რაღაც შარშან დავასრულეთ ამაზე მუშაობა და ვფიქრობ რომ უნივერსიტეტი შეგვიძლია რომ გამოსცემ სამხუთივე სახელმძღვანელოზე მათ შორის უდიურ ენას და შემდგომ შეხვედრაზე საჩუქრად იმ ტომსაც მოგიტან თავოცილებლად დიახ ну, რა თქმა უნდა, უდიურის და ალბანურის გაშიფრა ძალიან ძნელი იყო 90-იან წლებში აღმოჩნდა ალექსიძის მიერ ეკატერინეს ტაძარში დამწვარი იყო ეს პალიმსესტი, ხო იცით რაც არის პალიმსესტი? ხომ ტექსტი ორენოვანი, ზედაპირზე სხვა ტექსტი ქვემოთ იყო, სხვა ტექსტი, ანუ იმის გადაფხეკა, გამოდამუშავება და წაკითხვა იყო საჭირო და ეს ტექსტი გაშიფრული იქნა სწორედ უდიური ენის მეშვეობით. ანუ ეს იყო ალბანური დამწერლობის ნიმუში. ალბანოლოგიას ძალიან დიდი მიღწევა ჰქონდა ამ თვალსაზრისით ზაზე ალექსიძის შრომებს ხედავებაში. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო ჩემი დოქტორანტის აწუკა დოქტორის პროფესორ რომან ლოლუას ნაშრომი ალბანური ენის სისტემა სტრუქტურის შესახებ, რომელსაც ჩვენ ერთად რომელსაც მუშაობდით და ეს ძალიან საინტერესო ნაშრომი გახლავთ, ის არის ატვირთული და შეგიძლიათ ლინგვისტებს შეგიძლიათ გაეცნოთ სიღრმისეულად არის გაშიფრული, შესწავლილი ყველა მოსაზრება, ყველა გრაფემა, ეს ძალიან დიდი შრომაა, ახალგაზრდა მკვლევარია და ფიქრობ ძალიან წარმატებული. შულცემ და კიპერტმა ბელგიის ერთ-ერთ ქალაქში დამავიწყე ქალაქის სახელი უკაცრავად, გამოსცეს ძალიან მსხვილი ნაშრომი, ილუსტრირებული ნაშრომი და იმდენად ძვირია, რომ მე ის ვერ შევიძინე. სადაც არის ეს ალბანური ტექსტები, თავმოყრილი, რაზეც მე ახლა ესე გზადაგზა ვეძებით, თავმოყრილია. მაგრამ ეს მასალები მაინც არ აქვს ზოგიერთი. ალბანური უდიური ენის შესწავლას თავიანთი შრომები მიუძღვნეს ეთნიკურმა უდებმა. წეხან ვახსენე დანაქარი და მობილი, დანაქარი ვოლგოგრადში მუშაობს, მობილი ბაქოში. ბეჟანოვებმა, ეს ის ბეჟანოვია, სიმონ ბეჟანოვი, რომელმაც უდიურად თარგმნა სახარება, რადგან ალბანი ხალხი არის ქრისტიანი ხალხი და 1893 წელს თარგმნა მან ესახარება. მე მინდა გითხრათ, რომ ის ტექსტები, რომელიც აღმოჩენილია უდიური ალბანური ენის ტექსტები, პალიმსესტის ჩათვლით, არის სახარების ტექსტი. იოანე მათ ესახარება, გესმით, ის ფრაგმენტებია. ანუ უდები წერდნენ ალბანური გრაფიკით სახარებას. ქრისტიანი ერი იყო, დიოფიზიტები იყვნენ და წერდნენ თავიანთი გრაფიკით. მაგრამ რადგან ეს ყველაფერი გაქრა, ნუ მე მახსენდება, როგორ აგზალეს რუსებმა ალბანური დამწერლობის გამოყენება 1836 წელს, ძალიან დიდი წინააღმდეგობა გაუწიეს, აუგზალეს პირდაპირ ნიცსა და ვართაშენში მათ საუბარიც კი დააუგზალეს თავიანთი დამწერლობის გამოყენება და ნელ-ნელა ეს დამწერლობა კი არა, ენი სახარებისეული მსახურება და შეავიწროვეს ისინი. ბეჟანოვებიც, მე ბეჟანოვები ფაიაზათი, ურუზოვი, ჯეირანაშვილი და გუკასიანი იყვნენ ეთნიკური უდები, რომლებიც მშობლიურ ენას სწავლობდნენ.
ეთნოგრაფიული კვლევებიც იყო. აი ამ ნაშრომებში როცა უდებს სწავლობ, მე მიმაჩნია, რომ ჩვენაც ასე ვიქცევით, როცა ენას ვასწავლით, აი ამირან ბასილაშვილს რომ ვამზადებთ ახლა, ხო, მოამზადეთ, მას ვუშვებთ იმისთვის, რომ შეისწავლოს ეთნოლოგია, შეისწავლოს კულტურა, იმიტომ რომ ენა არ არსებობს კულტურის გარეშე და კულტურა ენაში და ენა, რა თქმა უნდა, ამის გარეშე შეუძლებელია და მე თუ დრო დამჩება მოვიტანე მასალა, რომელიც ქორწილსაც კი აღწერ, როგორია, ძალიან საინტერესო და ძალიან შთამბეჭდავია, თუმცა დღეს ამ კულტურის მხოლოდ ფრაგმენტები გასრულდება. ეს ის ავტორებია, რომლებიც არზუმანიანის, რატომ არის, ახლა თქვენ ალბათ შენიშნეთ, რომ ზოგჯერ სომხური დაბოლოების გვარებია. ესენი არიან უდები. მათ სომხურ, თქვი მე წეღან, ხომ? სომხურ გვარებად წერდნენ. მეხუთე საუკუნეში მათ უკვე ჰქონდათ დამწერლობა. ოღონ მესროპ მაშტოც არ შეუქმნია. ეს არის ბანერი აი ამ კონგრესისა, რომელიც გასულ წელს 2016 წლის 1 დეკემბერს გაიხსნა უნივერსიტეტში და შემთხვევითი არ იყო, რომ მე ამ ბანერზე გამოვიტანე, სწორედ ნახეთ რა ლამაზია, ალბანური დამწერლობა. გავაცოცხლე, არა სომხური, არა ქართული, არამედ ეს ისედაც ცოცხალია და ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს. ალბანური დამწერლობა, ეს უნიკალური ნიმუში დამწერლობისა. ამიტომ ალბანთა რიგში ალბანური დამწერლობის 14 რიცხვს რო დაასახელებენ, თქვენ გაუსწორეთ და უთხარით 15 და უპირველესი ალბანური. ნუ არაბებმა შეაჩერეს, რა თქმა უნდა, ქრისტიანული კულტურის მსახურება უდიებში, უტიებში მათი გავრცელების არეალი, როგორც გითხარით, დიდი იყო და არაბული ზეწოლა ძალიან დიდი იყო. Ну, მანამდე თქვენ გახსოვთ ალბანელების, სომხებისა და ქართველების კოალიცია გაიხსენეთ შუშანიკის წამებაში. არის ასეთი ფრაგმენტი, არშუშა, ვარდან მამიკონიანი და ვაჩე მეორე, როგორ 1957 წელს შექმნიან კოალიციას ირანის შაჰის წინააღმდეგ და იმარჯვებენ კიდევაც და ამით აჩვენეს, რომ თუ კავკასია გაერთიანდება, შეიძლება მტერმა უკან დაიხიოს, ხო? სამწუხაროდ ასეთი კარგი პრეცედენტი ისტორიაში ცოტაა, კავკასიის ისტორიაში, თუმცა სასურველი იქნებოდა, მეტი ყოფილიყო. რელიგიური კუთვნილება, როგორც გითხარით, არის ქრისტიანული და მეოთხე საუკუნეში ოფიციალურად იღებენ ისინი ქრისტიანობას, მაგრამ სავარაუდოდ პირველივე საუკუნიდან აქ მოდიან მოციქულები ალბანეთის ტერიტორიაზე, თუმცა ამის შესახებაც მწირი ისტორიული მასალა მოგვეპოვება. Ну, არაბების შემოსვლამ ისევე შეაჩერა კავკასიის განვითარება, როგორც შემდგომ მონღოლებმა შეაჩერეს და შემდგომ რუსებმა შეაჩერეს კავკასიის განვითარება და დღესაც აჩერებენ. მაგრამ პროცესები მიდის ყოველთვის ისე, რომ ნებისმიერი იმპერია ასრულებს ამოწურავს თავის შესაძლებლობას. მთავარი ამ პერიოდში ის კულტურული სივრცე, ის ეთნოლინგვისტური და გეოპოლიტიკური სივრცე, რომელიც ორგანულად უნდა იყოს ერთმანეთთან დაკავშირებული, თავს გადაირჩენდეს. არაბების შემოსევის შედეგად დიდი დარტყმა მიიღეს, გითხარით, მე ყველაზე დიდი დარტყმა მიიღო სწორედ ამ მოსახლეობამ და ისლამი გავრცელდა, მაგრამ უმეტესობა მაინც შეინარჩუნა. ქრისტიანობა ძალიან დიდი რეპრესიები ჩაატარეს არაბებმა, აღწერილია არაბულ წყაროებში, როგორ ხოცავდნენ იმათ, რომლებიც არ ემორჩილებდნენ, საუბარია უტიებზე, მაგრამ ისინი მთებში იღიზნებოდნენ იმისთვის, რომ შეენარჩუნებინათ თავიანთი სარწმუნება. და ბოლოს, რომ ვერ გატეხეს ეს უტიები არაბებმა, ჩაიქნეს ხელი და თქვეს ესეთი რაღაც, რომ იყვნენ ეგენი სომხურ სამოციქულო ეკლესიას დაუქვემდებარ, რათა იმიტომ რომ სომხების ქრისტიანობა ასე თუ ისე მაინც დასაშვებად იყო მიჩნეული და დაშვებული იყო, თუმცა მათაც ძალიან დიდი წინააღმდეგობები ჰქონდათ. ამიტომ აღმოჩნდნენ ისინი, მოკლედ, არაბების წყალობით, ჭყალებში აღმოჩნდნენ აი ამ სამოციქულო ეკლესიის ქვეშ მე-6 საუკუნეში. ახლა ბუნებრივია, რომ სომხები ეცდებოდნენ, რომ ავტოკეფალია მოესპო, ხო? ბუნებრივია და ასე აკეთებდნენ ნამდვილად. Ну, მართლმადიდებლობაზე რჩებოდნენ უდიები მაინც, მაგრამ მე-11, მე-13 საუკუნეში ქართული ქრისტიანული ეკლესიის როლი იყო ძალიან დიდი. ფაქტობრივად მესიანისტური მისია ჰქონდა ქართულ სამოციქულო ეკლესიას, არა მარტო ალბანეთში, არამედ უფრო მეტად სწორედ ცენტრალურ კავკასიაში, რომის დასტური გახლავთ, ჩრდილო კავკასიაში არსებული მატერიალური და სულიერი კულტურის ძეგლები, ტყობაერდი, ელდიერდი და რა ვიცი რამდენი ეკლესია დათუნა და რა ჩამოუთვალოთ.
ეს ყველაფერი მოვლილი მაქვს და ვფიქრობ რომ თქვენ დიდი ბედნიერება გელით წინ თუ ამას ოდესმე ნახავთ და ანუ ქართული მართლმადიდებლობა ვრცელდებოდა მაგრამ იმის გამო რომ ქართველებიცა და უდებიც მართლმადიდებლები იყვნენ მე არ მიმაჩნია მიზან მართულად რომ ქართულ ავტოკეფალიის ქვეშ მოქცეულიყო მას უნდა ქონოდა ისეთივე დამოუკიდებლობა ავტოკეფალი როგორც ის შეიქმნა საწყის ეტაპზე და ეს უფრო სამართლიანი იქნებოდა ну მე-15 საუკუნემდე იყო ასეთი არსებობდა გადმოცემა რომ ქართველი სასულიერო პირები საქმიანობდნენ ალბანეთში ფაქტობრივად ამით მაინც დახმარება გაუწიეს იმიტომ რომ ქართველების გამუსულმანება საუბრობ ცენტრალურ საქართველოზე ხო არ მოხერხდა არაბი როიჯდა მასში თბილისში მცხეთა მაინც ქრისტიანულ ღვთისმსახურებას მისდევდა და შემდგომ პერიოდშიც ქრისტიანობის ძალა იყო ძალიან დიდი ამიტომ ისინი დახმარებას უწევდნენ ალბანელებს და კერძოდ უტიებს შენარჩუნებიდან თავიანთი სარწმუნოებად ну წехан წამომცდა დროზე ადრე აღსენე რუსების ზეწოლა როცა ისინი ეუბნებოდნენ ისინი ამჩნევდნენ რომ ეს უდიები ყველაზე მეტად ასრულებდნენ თავიანთ ტრადიციულ კულტურას ინახავდნენ თავიანთ იდენტობას და გადაწყვიტეს რომ ეს მათთვის აკრძალული ყოფილიყო და ვართაშენში ქართულ ვართაშენელები უფრო მეტად ჩვენს მართლმადიდებლურ ტრადიციებს ეიდნენ და უნდა შეერთებოდნენ ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას. Ну, ერთი მე ვფიქრობ, რომ მოგვიანებით სწორედ ეს დაედო საფუძვლად იმას, რომ უდიებმა თავის გადასარჩენად, ანუ საქართველოში რო წამოსვლა, აი ეს გადაწყვეტილება მართალია ისინი მე-20 საუკუნის დასაწყისში 20-იან წლებში, კერძოდ 20 წელს და 1900 წელს 22 წელს მოდიოდნენ აქ გადმოსახდნენ ნელ-ნელა წამოიღეს იგიდან თავიანთი სალოცავები და ყველაფერი მაგრამ ეს მზადდებოდა სწორედ აი ნიკოლოზის ზეწოლის შემდგომ ფაქტობრივად ერთი 60 წელი ფიქრობდნენ იმაზე როგორ მეტი როგორ წამოსულიყვნენ საწასულიყვნენ რომ შეენარჩუნებინა თავიანთი მრწამსი და მე ვფიქრობ რომ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი იმისა რომ ისინი ყვარლის რაიონში ანუ ქრისტიანულ მართლმადიდებლურ სივრცეში აღმოჩნდნენ ნიჯელევსკი და დაერხეთ მეთქი კიდე ამ თქვი უკაცრავად ნიჯელევსკი გრიგონულე გრიგორიანულ ეკლესიაში მოუწიათ და ამით იცით ეხლა მე არ მინდა ამაზე ფაქტობრივად მოხდა გახლეჩა ეთნოსის მე ვცდილობ ყოველთვის თავი შევიკავო რელიგიაზე საუბრის იქით რომ არა ვარ ამის სპეციალისტი მაგრამ ეს იმდენად ცხადია რომ არ შემიძლია არ გითხრათ იმიტომ რომ ფაქტები ვიცი ამ ნიჯელებისა და მართაშნელების დამოკიდებულების, ანუ ისინი აღიქმებოდნენ უკვე სხვად, მიუხედავად იმისა, რომ და სად უნდაებარებს ეს ნიჯი და ართაშენი ახლოს არის სომხურ და საქართველოს საზღვრებთან? არა, ნიჯი და მართაშენი არის საქართველოს საზღვრებთან უფრო ახლოს არის, მაგრამ მაინც სომხური თემი შექმნეს იქ რელიგიურ. გასაგებია. კრასნოდარში მოსახლეობა სომხური უფრო მეტია ვიდრე ჩერქეზული. აფხაზეთშიც. არ მიყვება ხსნარები. ეს ერთი მხრივ ძალიან საინტერესოა, მეორე მხრივ ძალიან ისეთი შესასწავლი ფაქტია. ამ ფაქტორის გამო ძალიან ნუ გითხარით ეხანაც რომ სომხური დაბოლოება მიიღა. ხა გაჩნდა ეს ტერმინი სომეხი უდიები, ქართველი უდიებისგან უნდა გავარჩიოთ ეს ქართველი უდიები და რას ნიშნავს ქართველი უდიები, ვინ არიან ქართველი უდიები? მე არ მომწონს ეს ტერმინები, მაგრამ ესენი მათ გაუჩნდათ თვითონ. რომ სომეხი უდიები არიან ნიჯელები, ანუ გრიგორიანელებზეა საუბარი. ანუ ერთი ეთნოსის ასეთი ძლივს გადარჩენილი ეთნოსის შიგნით. კიდე გახეთ კიდე შედა სასწაულზე. ნიჩი ძალიან განვიცდი მე ამას. ნიჩი თვითონაც განიცდიან როგორც ჩანს და არ და ერთნი არიან. მე არ ვამბობ რომ მართლმადიდებლობა უკეთესი ან რომელიმე სხვა ისა სარწმუნოება ან მიმდინარეობა ცუდი, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია ეთნიკური აღქმა და იდენტობა ჰქონდეთ ერთი. სამწუხაროდ აი ეს ტერმინები რაზეც ახლა გესაუბრებოდით, ნიშნავს იმას რომ ისინი მიჯნავენ ნიჯელებსა და დანარჩენ უდებს, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე ფაქტობრივად დიფერენცირების შესაძლებლობა და რაც კიდევ ერთხელ დამატებით საფრთხეს უქმნის ისედაც მცირე რიცხოვან ეთნოს, რომელიც სულ ზღაპავს კარიბჭესთან. ქრისტიანობას თავისი
ძველი რელიგიური წარმოდგენები სინკრეტულად შეუერთეს უდებმა, უდიდესი კულტურის უდიებმა. Მე ლექციაში მულტიკულტურალიზმი და ტოლერანტობა კავკასიაში ვისაუბრე, რომ იმის შესახებ, რომ არც ერთი რელიგია არ იყო უცხო და არ არის დღესაც უცხო კავკასიისთვის. Და რატომ? Იმიტომ რომ კავკასიის პროტოკავკასიური, პალეოკავკასიური, ეთნოკულტურული და რელიგიური მოდელი იყო აგებული მულტიკულტურალიზმზე და ტოლერანტობაზე. ეს იყო წარმართული სამყარო, რომელშიც ნებისმიერ რელიგიას შეეძლო ეპოვა ნიადაგი. მიმღები იყო ეს კულტურა. ამიტომ მაჰმადიანობაც ისე გავრცელდა და ქრისტიანობაც, რომ ორივე რელიგიამ, მონოთეისტურმა რელიგიებმა სინკრეტული სახე მიიღეს, როგორც ქრისტიანობამ, ასევე მაჰმადიანობამ კავკასიაში ეს სახე მიიღო. და უდიები ერთ-ერთი უძველესი ხალხი დღემდე, აი როგორი მცირე რაოდენობაა შემორჩენილი, დღემდე ინახავენ ამ თავიან რელიგიურ წარმოდგენებს, რომლებიც რიტუალებში, ტრადიციებში, ყოფაში, ყველაფერში არის დღემდე გამოვლენილი. მათ საკულტო მსახურებაში, რაც მათ წამოიღეს საქართველოში, როცა ისინი წამოვიდნენ აზერბაიჯანიდან, ეს არის ეგრეთ წოდებული სინკრეტული სახის რელიგიური აღსარებლობა უდიების ისტორიაში. Მე აქ სულ ჩამოგიჭიკჭიკეთ და მე გადმოგიგზავნით, ახლა მე ამით არ გადაგღლით, სად რომელი გვარი ცხოვრობს რომელ სოფელში უდებთან. სად ცხოვრობენ დღეს სომხები, მაგალითად ჯილტი არის ასეთი სოფელი, ეს არის ვართაშენში. სოფელი კი არის უბანსროვ ეძახით ჩვენ, ხო იცით, აი უბნებად რო არის დიდი სოფლები დაყოფილი, აი ესე. და მოსახლეობა უმეტესად დღეს სომხები არიან. ერთიანი სასაფლაო აქვთ მათ. გვარების ომა არის, ჩვენ რო ვეძახით ფუძეზე მოსული, აი ანთი რო არის, კახეთში ხო გაგიგიათ, ოთარა ანთი, ციცკანა ანთი, 17 ანთი, აი ამ ტიპის არის ოიმაღი, რომელიც აღნიშნავს გვარების ერთობ, ანუ გვარებად ცხოვრობდნენ და გვარები დასახლებების მიხედვით იყო რა თქმა უნდა წარმოდგენილი. და აქ არის ეს გვარები, რომლებიც და აი ის გვარები, რომელი აი ქართული ფუძე და ქართული რო შეიძინეს ნიშნები და შულზე გადმოვიდნენ და იქ ზოგი გადავიდა სომხურზე, ზოგი აზერბაიჯანული დაბლობებით არის, კი ჯეირანიშვილი, იარა, არა, ი ჯეირანიშვილს ვამბობ მეცხანდახან, მაგრამ ი არის უფრო სწორი. დიახ, ნუ თითეული გვარი შედგება 5, ზოგჯერ 4, ზოგჯერ მეტიც ოჯახისაგან, ანუ ესენი თვლიან რომ ერთნი არიან და ქულათ ეს უნდა იყოს უფრო თურქულენოვანი კულფეთ რო არის, ეს კულფეთობა, ჩემი კულფათობა, ანუ ჩემი ოჯახი და ამ ოჯახში მოიაზრება არა მარტო ჩემი ოჯახი, არამედ ის ვინც ჩემს გვარს მოდგმა უკავშირდება. და ეს ნამდვილადაც თქვენთვის ცნობილია, ძალიან ტრადიციულია, ახლა ამერიკული წესები აქ არ არის, რომ შვილი დედას ვეღარ ცნობს, არა, 4 თაობა მინიმუმ ცხოვრობს ერთად. ხო, ამერიკაში რო ვიყავ, დედა ურეკავდა შვილს, შეიძლება სანახავად მოვიდეო და წაშინელებდა. ა? კი, ყველგან არის. დიახ. ნუ ვართაშნიდან 2-3 კილომეტრზე არის ყიჟლაღი, ესეთი სოფელია, ეს უკვე თურქულენოვანი, ანუ აზერბაიჯანული ტერმინი გახლავთ. აზერბაიჯანული ენის ზეწოლა დღესაც გრძელდება. ენობრივი სიტუაციის საკითხებს მე დღეს, რა თქმა უნდა, არ შევეხები, იმიტომ დღეს ჩვენი კვლევისაგან არ არის, მაგრამ აზერბაიჯანული ენა აგრძელებს უდიური ენის შეჭმას, ანუ ასიმილაციას. ну, ძალიან დიდი იყო მეთქი 20-იან წლებში თავდასხმები. და ვართაშენს საწვებოდნენ ძირითადად ის მოსახლეობა, რომელიც მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც ცდილობდა ამ არეულობის დროს, ეს ის დროა, ხო იცით, 19 წელი, 1919-20-იანი წლები, ყველაზე მძიმე წლები, და სწორედ მაშინ გაუჭირდათ ყველაზე მეტად უდიებს და ეს არ იყო შემთხვევითი. და რამდენიმე გვარის წარმომადგენლები, ქართული დაბოლოებითაც კი,
შემდგომ მართაშნიდან მოდიან სწორედ ზინობიანში, ასეყვებიან, ეს ჩანაწერები ზუსტად მაქვს და ვიცი, ასეყვებიან ზინობიანები, რომ სწორედ ამ ზეწოლის, ამ შევიწროების შედეგად ისინი იძულებული იყვნენ დაეტოვებინათ, რომ შეენარჩუნებინათ თავიანთი ენა და შეენარჩუნებინათ თავიანთი მწამსი და წამოიღეს მათ თავიანთი სარიტუალო სალოცავები წარმართული ერთობები, წარმართულია ეს, მაგრამ ქრისტიანმათ ლოცულობენ, ეველ ასეთი ნიში აქვთ მას, რომელიც ქვა არის რა და ჯვარი ჯვრის ფორმა აქვს მას და ეს არის მათთვის ყველაზე წმინდა. ახლა აშენებული არის წმინდა მარიამის ეკლესია ზინობიანში, რო ჩახვალთ ნახავთ. Ну, ძირითადად აგებენ თავიანთ საცხოვრებელს არქიტექტურული, ანუ სახალხო არქიტექტურა თუ ასე ძახით ამას, საერო არქიტექტურა არის ძირითადად ქვა გამოყენებული, აგური, გამოუწავი აგური და ძალიან ხშირად არის გამოყენებული თივა და სელი და ასეთი, რომლებსაც ჩვენც ვიყენებდით. Да, ხშირად ადაპტირდებიან ქართულ კულტურულ სამყაროში. აქ მათ შედარებით ყოველ სიმშვიდე, მაგრამ მე მაინც ვიტყვი, რომ ქართულმა სამყარო მათ ბევრი ვერაფერი მისცა და ამაზე ვისაუბრებ. ჩვენ ვიცით ერთი დედაბოძი, აი მის ახლიავაშენ ერთი დედაბოძი გაუკეთე და მათ ეს არ არის ახალი, ეს არის ძალიან ძველი და ვფიქრობ, რომ არის უშუალოდ ალბანური. არ არის მარტო უტიების, ანუ დანარჩენი ალბანელების კუთვნილებაც იყო, როცა ისინი ორბოძზე აგებდნენ, ორ დედაბოძს აგებდნენ და ამაზე აგებდნენ თავიანთ საცხოვრებელ სახლს. მე არ ვიცი რა მნიშვნელობა ჰქონდა, ოლიერ ქვა, ოქია უდიურად ამ დედაბოძს, სადაც ქრონიკულად უნდა ყოფილიყო ცეცხლი და ამ ცეცხლის ჩაქრობა არ შეიძლებოდა. აი ესე ნაკვერჩხალში უკაცრად ნაცარში ინახავდნენ ნაკვერჩხალს და ამით ინახავდნენ კერას და ბოლი გარეთ რომ გამოდიოდა, ამ კარის უღია იყო ამის გამო და საცხოვრებელი ძალიან გავს ქართველურ ტიპიურ კავკასიურ საერო საცხოვრებელს. სამოსელი ისეთივია, როგორიც ჩვენ გაგვაჩნია, აქ მაქვს მოტანილი სახელები, რომლებიც ამ სამოსელებს გეჩოხა, სიცმამენ ძირითადად. Ну, удикалис танцацмели тилкеса აქვს ძალიან კარგად დახატული გურატი ქვია. ისინი ბურავდნენ პირს და იცვამდნენ კავაის, ეს არის ესეთი დაკეცილი ნაოჭებას ხმული კაბები. ძალიან გავრცელებული იყო ვერცხლის ნაკეთობები, რომელსაც თვითონაც ამზადებდნენ და საერთოდ ცნობილია ეს ხალხი ასეთი საქმიანობით. Да, камрис, ვერცხლის камრით იკრავდნენ. Да, ძირითადად ღიაფერი მხოლოდ ახალგაზრდა ქალებს ეკუთვნოდათ, მოხუცებს უფრო მუქი ფერი. ლალაკები მე მახსენდება ჩერქეზული ხავაკი, ხავაკი ქვია ხო? ხავაკი, რომელსაც ჩერქეზები იცვამენ და მე ერთი სტატია მაქვს, სადაც საუბრობ, რომ ეს არის დრუიდიზმის, ანუ ხის თაყვანისცემის ერთ-ერთი სიმპტომატური ნიშანი იმისა, რომ ხე იყო ის, რითაც ისინი ქვესკნელს და ზესკნელს უერთდებოდნენ, უკავშირდებოდნენ და როცა სათანაი გვაშა ფხავაკით შემოდის, ანუ ის არის დაკავშირებული ქვესკნელთან და ზესკნელთანაც. Ну, საერთოდ ქვაზე განაყოფიერება, რომელიც ირანულად მიაჩნიათ, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო წმინდა კავკასიური კულტურული ფენომენი და ამ მითებში, ბალადებში ესენი ძალიან ცოცხლობს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ უდები დღემდე კარგად ინახავენ ნათესაურ კავშირებს, განსხვავებით აზერბაიჯანელებისაგან. აზერბაიჯანელებში მოსულა ბიძაშვილი, მამიდაშვილი პირიქით, სხვაგან არ უშვებენ ლამაზ გოგოს კი არავის, რომ არ ვიცი ეს ქონების გაცემის თუ ის ხდება და უდიები დღემდე კატეგორიულად გრძალავენ ნათესაური, ეს კი 7-9 თაობის შემდგომ. ეს ძალიან გვანან ხო, ჩვენთვისაც ეს ტრადიციული კულტურა იყო. ეს ფიქრობ წმინდა პალეოკავკასიური მენტალიტეტი არის, ის დამოკიდებულება, რომელიც მიუხედავად რელიგიისა ჩრდილოკავკასიაშიც არის შენარჩუნებული, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, ხა კი არის მუსულმანი ვთქვათ, ჩრდილოკავკასიელი ვთქვათ, დაღესტნელი, მაგრამ ის ნათესაურ კავშირს აყენებს ძალიან მაღლა. ანუ კავკასიურმა დომინანტურმა კულტურამ თავისი
გაიტანა მაინც და ითამაშა და ახლა რატომ უსვამ ამას ხას, იმიტომ რომ ეს ეთნოსი ძალიან დიდ ზეწოლას განიცდიდა და განიცდის დღესაც აზერბაიჯანელებისა და აზერბაიჯანული კულტურის მთლიანად, ხომ? მაგრამ იქ მაინც ვერ გადაერთვენ. ის მათ კოდში დევს, რომ ეს დაუშვებელია. სისხლი არის, სისხლის ნათესაობა არის უმაღლესი. ოვლად ასეთი ტერმინია. ამის შინით იგრძალება ქორწინება. დაუშვებელია. ასეთი რამ უბრალოდ მე არ ვიცი, არავის არ უთქამს, ვის არ კითხე ხომ არ მომختارა და არა არ მომختارა. არა, მაგას რა უჭირს, რომ ნათესავები არ ქორწინდებიან, ბუნებრივია, მაგრამ ნათესავების შიგნით და დანათესავებული მოყრობითი ნათესაობა რო არის, ხო, აი სიძის და პატარძლის ნათესავები. აი ისინიც კი ითვლებიან ძალიან მტკიცე ნათესავებად და მათ შორისაც კი, ანუ სიძის ნათესავიდან ქალის ნათესავთან რომ ვინმე მოგეწონოს, ეს ნიშნავს, რომ ღირსება აიხადე და ეგ არის. ხელოვნური ნათესაობა, ანუ თქვენ ყონაღობა, ხაშბაშა, რძით დანათესავებული, ძმადნაფიცობა, ვეჩელუღდა, ნათლიობა, მორდუობის წესი, რო გვაქვს ჩვენ დასავლეთ კავკასიაში, კერძოდ ზანურ სამყაროში, თქვენ იცით ეს აფხაზურ ზანურ სამყაროში, აი ასეთივე სახის რძის ნათესაობა და რძე უფრო დიდად ფასობს, ვიდრე სისხლი. ანუ სისხლი შეიძლება შეისყიდო, გამოისყიდო, მაგრამ რძის ნათესაობას თუ დაარღვევ და უღალატებ, გაიხსენეთ ეს როგორც გამზრდელშია, იმის შესყიდვა სამწუხაროდ ვერ ხერხდება და ეს არის ფაქტობრივად დღემდე შენარჩუნებული. ძალიან მნიშვნელოვანი, არ ვიცი, ჩაგეკითხოთ თუ არა, მე დეტალებში ამას ვერაფრით ვერ მოუყვები, უბრალოდ მინახავს და ძალიან მნიშვნელოვანია, მინახავს ფრაგმენტულად, მაგრამ აქ დაწვლილებით არის აღწერილი ქორწილი და ხის კენწეროზე შემოდგმული ქათმის, ვთქვათ, ქათმის ქათამი და ან ვაშლი და ან რაღაცა და იმის ჩამოხსნა და გამოსყიდვა პატარძლის და ვინ მიდის პატარძლის წამოსაყვანა და როგორ მიდის და რას უკეთებენ იმ მამიდას და თუ გაინტერესებთ, მოკლედ ჩავეკითხავ, თუ მაგ დრო 1-5 წუთი, მაგრამ ძალიან საინტერესო, რომ ასეთი ქორწილი მარტო თაბასარანელებში მინახავს და ლეზგებში, სადაც დღემდე არის ამ ტიპის ცოტა უფრო მოდიფიცირებული შემონახული. ქორწილის წინა დღეს ირჩევდნენ ქორწილის, ნუ თამადა ხა ჩვენ თვითონ ეძახიან თოიბაშ და მაყარში ვინ უნდა გააგზავნონ, ზუსტად იციან, იმიტომ რომ მაყარში ყველას არ უშვებენ, იმიტომ რომ გათვლილია ხო არ დათვლილი ხო არ დაარღვევს და მთელი ამბებია. რიტუალურად აცხობდნენ პურს, სარიტუალო პურს. მე რამდენადაც მინახავს ეს სარიტუალო პური, ძალიან წააგავს ლეზგიურ და თაბასარანულ პურს, რომელსაც დამღად ბორჯღალი აზის, კლავდნენ რა თქმა უნდა საკლავს, კერძოდ ხარს და სასიძო მიდის ნათლიასთან ერთად პატარძლის ოჯახში და მიაქვს ძალიან დიდი გამოსასყიდი. ანუ ფაქტობრივად მე მახსენდება ბატონმა ალექსანდრე მაგომედოვმა ასეთი რამ მითხრა, მაშინ არ მესმოდა რა მითხრა, კარგად ასპირანტი რო ვიყავი, ჩვენთანო რომ დაიბადებაო ვაჟიო, ყოველ დღეო мама ერთ აგურს დებსო. და რომ დაიბადება ქალიო, იმ ქალისთვის რაღაცას დებსო. ანუ რაც შეუძლია და ეს არის სამზითვო. ანუ იმ აგურით ის мама რომ გაიზრდება ეს ბიჭიო 16 წლის რო იქნება, სახს უშენებსო. ხოლო 16, 13, 16 წლის ქალს უკვე დიდი სამზითვო აქვს. უდიური წესების მიხედვით 16 წლის 17 წლის ქალი უკვე შინაბერა. ახლა ბოდიშით დარბაზში შეიძლება შინაბერების ხედავთ უდიური წესის მიხედვით. ანუ ეს ტრადიციები ბოლომდე არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც დონეზე დღესაც არის შემონახული. ქორწილი არის ლაშკო და ქორწილის დროს სასიძოს აკურთხებდნენ მეფეთ, ესეც იყო ძალიან დიდი არის დღესაც რიტუალი, ბექბესუნა ესეკია, ანუ გაწმენდა, გაპარსვა, ანუ მოწესრიგება, ანუ ზნა არის ესა, რომელიც აღნიშნავს ანუ სასიძოდ შემზადებას, აი ამას გულისხმობს და ამ მაყრები ისვრიან ნიშანს ქათმის თავს ხის წვერზე, ხალხს, ვაშს,
ამით ანიშნებდნენ რომ მზად ვართ. ეხლა გამოდის ასიძო, შენც მზად უნდა იყო და უნდა წავიდეთ და მიდის ეს ნათლია, მიდის ქსოვილებით, სიმდიდრით, საჩუქრებით, რაც არის ზღვენი რაც არის და აუცილებელია რომ ნეფეს ახდეს მამიდა. მამიდა ყველგან საჭირო მამიდა დავარი გაიხსენეთ. იენ გაქვია ამ დეტალს ქორწილში მიდის პატარძლის სახლში. ანუ მამა თუ არ ყავს მამიდა რა უნდა. ბიზაშვილის მამას ბიზაშვილი ხო ეყოლება და ის მამიდა ამ ნათესაობა როგორ არის ისე კი არა დღესაც ჩვენ გასაგებია გადარჩი. პატარძლის ძმას საალაყაფო გადასახაც მოსთხოვენ. ანუ რომ უნდა შევიდეს იქა დოკაზ რაღაცა ქვია დოკაზ ჰავკი ასე ქვია და ამ გადასახაც გადაიხდის პატარძლის ძმას გადაუხდიან ეს სასიძოს ისინი რატომ? იმიტომ რომ უნდა შეუშვას და უნდა ქათმის თავს ესვია. კი, სუპრასთან, ანუ წარმოიდგინეთ ახლა რამდენად ეს არის არა, მაგრამ ძალიან ეს უნდა დავდგათ. უნდა დავდგათ. სერიოზულად ვა. იმიტაცია გავაკეთოთ ძალიან. უდები მოвихმოთ. სუპრასთან, ანუ ქორწილი არ ხდება ესე იგი. არა. ქორწილი ბოლომდე უნდა ჩავატაროთ მაშინ. ტელი პროცესი აქ პირველი ღამის ჩათვლით. სუპრასთან მეფე გამოისყიდა ბალის, დოშლიკ ასე ქვია, გაიბუტებოდა, ბრაზდებოდა. და რომ გამოეყვანა პატარძალის სახლიდან, კლავ გადაიხდი და გადასახად წარმოიგინე, გამოსასყიდი ერქვა ამას და რამდენი გადასახადი უწევდა ამ საცოდავს. პატარძალი ჩვენთან იმერეჩიციან მისი რა ქვია, საცერის ჩამოტარება. რო პატარძალმა გაიღიბაო და ჯამოატარეთ ეს პატარძალი. ერთხელ შევესწარი რა ძინებს სულელი ხوارა რამდენ ციცინიც ერთ ბებიც გადაგდაო. დიახ. ნუ პატარძალი უნდა გამოეთხოვოს, მე ვთქვი დედაბოძი ორი იყო და ამ დედაბოძში არის კერა მოქცეული, ცეცხლი, ანუ საკულტო სარიტუალო ადგილია ყველა ოჯახში. და პატარძალი გაიხსენ ძიძიას რო კერას შემოატარებენ ყაზბეგში გახსოთ ესა ხო რომელი სოფელია ხო გახსოთ ყანობის სოფელ ყანობში ანუ ის რაც იქ ხდება ასე ხდება რაღაც პატარძალს შემოატარებენ ამ ქილებსა და კასრებშიო ძიძიაზე საუბარი აქ შემოატარებენ ამ კერას ის გამოეთხოვება მამას იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ანუ პატარძლის ხელს აბარებს მშობელი, ლოცავს, გამოყავთან, არაფერი განსაკუთრებული არ არის ჩემი აზრით და უძღნიან წითელ ვაშლს, არ ვიცი ეს წითელი ვაშლისთვის არის როგორც ადამიანის და ევას ვაშლი ეტყობა და ცეკვავენ და მხიარულებენ და ნუ მერე მაყრიანიტეთ გამოდიან, მოდიან მერე რაღაც საინტერესო დეტალებია. პატარძლის მამიდაც აქ არის ძალიან დიდ პატივში უკვე აქეთ რომ მოდიან. და პატარა ძმა, თუ პატარძალს ყავს ძმა, ხუთი ძმა ყავს თქვა, აი პატარა ძმა და მამიდა არის წამყვანი აი ამ რას ვიცი ახლა რომ მოყვებენ მაყრიონში, ხო? ამათ მოყავთ მამალი, ამ მამას უჩხიკინებენ და აყივლებენ. მერე მამიდას ეუბნებიან უცმაწურსი. ისე რა უცნაურია რომ აი ესეთი ცირერის ტრადიცია ესე დაწვრილებით არის შემორჩენილი. და შეესწავლე. ისე რომ აინტერესებს იმით. იმიტომ რომ აბანახე თუ არ არის, გასაგებია. მაგიტომ გამიკვირდა. მაგიტომ გამიკვირდა. ეხლა რატომ ვაშლი და რატომ მამალი? ვაშლი ვახსენე. ვაშლი არასწორია ბავშვებო. ვაშლი როცა თარგმნეს ადამიანის ვაშლი და ევას ვაშლი. ვაშლი კი არ ერქვა იმას. არამედ ზოგადი ვაშლი იყო ზოგადი აპელსინ. ნაყოფი. ნაყოფი. ნაყოფი ხილი, ნაყოფი და მე რე ისითარმნა ვაშლად, იმიტომ რომ სინ აპელსინ მაგალითად არის აპელსინ არის ვაშლი ჩინური, ანუ აპელსინ რასაც პორტუგალი რასაც ქვია. იტალიურად კარტოფილს ქვია ვაშლი, გერმანულად და რაღაც სხვა ენებზე კიდე არის ეს ხილის და ბოსტნეულის აღნიშნული, ანუ ვაშლი ზოგადად იყოს ზოგადი ტერმინი ხილის აღნიშნული და მე რე მნიშვნელობა დაუვიწროდა. ეხა ეს ვაშლი მივატოთ. რატომ ვაშლი? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ნიშანი იმისა, რომ ადამიანი შეიძლება ცუნდეს. და მეორე, მამალი რატომ? და რატო აყივლებენ იმ მამას საოცარია რა? იმიტომ რომ მამალი არის ლიტერატურაში, კი არა მარტო ორიგინალურ ლიტერატურაში, არამედ მითოლოგიაშიც ეს არის სიფხიზლის სიმბოლო და პატარძალს აყოლებენ სიფხიზლეს.
ძალიან ნიშანდობლივია, რომ პატარძალს დაცვა სჭირდება არა მტრისგან, არა დედამთილმა ქმრისგან და ასეთი დეტალებიც არის, ნუ ახლა მე ძალიან აღარ გავაგრძელებ. ნუ ამ პატარძლის ახლობლებს ჩაუხერგავენ გზას, აწვალებენ ამ გზის გასახსნელად, მთელი ამბები ტარდება და მე როცა ჯვარი დაიწერება, აუცილებლად ქრისტიანული ჯვრის წერა უნდა ახსრულდეს, ისინი სახლისკენ მიდიან და იქ იმართება მეზობლებისა და ძალიან ნიშანდობლივია ხა ისეთი მრავალფეროვანი სუფრა არ არის, როგორც ვთქვათ, ეს ქართველებმა ვიცით თავის მოქაჯება, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს ერბო კვერცხი ტაბაკზე, არაყი, პური, სანთლებით და ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული სარიტუალო სუფრა და აღარ გავაგრძელებ შემდეგ ამბებს, როგორ ხვდებიან პატარძალს და როგორ მიიღებენ და მულს რა ევალება, როგორ შეჰყავს ოთახში ფეხში შველი მამიდა. მომავალი მამიდა და დიახ, ნახეთ მე რა მინდა გითხრა. ანუ სწორად დაიჭირე თქვენ. აქედან მიდის ნეფეს მამიდა, იქიდან მოყვება პატარძლის მამიდა და ძმა. მომავალი მამიდა აქ ხდება და იმას შეყავს საძინებელში ძმასთან. ეს არ არის შემთხვევითი, იმიტომ ის იღებს პასუხისმგებლობას ამ ნუ მთელი ფილოსოფია თუ შეიძლება მე არა ვარ ეთნოლოგი, მაგრამ ისე გამიტაცა ამ ამბებმა ხანდახან დამავიწყდა ლინგვისტიკა. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ასეთ მცირე, დღეს უკვე მცირე რიცხოვან ხალხს ჯერ კიდევ შეუძლია შეინარჩუნოს თავისი ტრადიცია და კულტურა. ჭანახ ხუფი დაინახეთ ალბათ ხომ, როგორ მოაქვთ პატარძლის ოჯახის ქალებს, ფლავი მოაქვთ მასთან და ნეფის ოჯახში შემოაქვთ და უმასპინძლდებიან მათ და ამის შემდგომ ხსნიან სკივს. ეს არის პატარძლის კევრი. ეს არის მთელი პროცედურა. აი ფილმში რო არის კეთო და კოტე თუ რაღაც იმაშია, მგონი ხო? ფარდაგები და ესენ ჩამოთვლილი რო არის. ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია იმაზე, როგორია ეს ოჯახი ფინანსურად, როგორი შესაძლებლობებია, მაგრამ ეს იმდენად რიტუალურია. ნიშნულობა არ აქვს, შეიძლება იყოს ერთი დეტალი, მაგრამ ის იყოს ძალიან შთამბეჭდავი და ნიშნულოვანი, იმიტომ რომ ეს კივრი მაინც იხსნება, აუცილებლად ეს არის აუცილებლად მრავალფეროვანი, იმიტომ რომ პატარძალთან ვერც ერთი ნათესავი ვერ მოვა ისე, რომ პატარძალს არ გაატანოს ეს საკმაოდ დიდი სიმდიდრე. მოკლედ, ხარისის ხში ამოულებულ კვანს მისცემენ და პატარძალთან წოლის შემდეგ ნეფეს ფანჯრიდან გააპარებენ, ეს არის ნათლის სახლში. მოკლედ, თაბასარანული ქორწილიც ასეთია, როდის შეიპარება პატარძალთან. იქვი ქორწილს რო შევესწრე, სუმაგის რამდენსაც შევესწრე, სუმაგის იმაში ვიყავი, როგორ მოხდება ეს, როგორ შეხვდებიან ისინი ერთმანეთს და ვახ ვერაფრით ვერ ვაგდგენდი როგორ ხვდებოდნენ ერთმანეთს და რაღწერაში რა თქმა უნდა ვიცით ჩვენ ეს. თუ პატარძალი იყო წმინდა, ხომ კარგი გამოიყვანდნენ და ბინ ჩოჭეკევს სუნ. ეს არის ის ტერმინი, რომელიც აღნიშნავს პატარძლის ქალწულობას, მას მოხსნიდნენ ნათლიახსნიდა თავსაბურას. ნახეთ, რამდენი ხალხია ჩართული პატარძლის მოპატარძლებაში და ეს ნათლი ქურქით გასაშვები რო გაყდება. იცით როგორ აწაიგითხე? დიახ, მე ვთქვი შეესრო. დიახ, თუ არ აღმოჩნდა, თუ აღმოჩნდა, ფულსა ჩუქებენ კიდე და პატარძლის ოჯახში აგზავნიან მასქვია თავჯა. ეს თავჯა არის დოკი დღვინო და ვაშლი. ანუ ეს ვაშლი რა ყოფილა, გაიგეთ? რატო გამოატანეს ეს ვაშლი, წითელი ვაშლი? ახლა ამ ვაშს ღვინოსთან ერთად უგზავნიან უკან პატარძლის მამას. ესე იგი, შენი შვილი იყო ქალწული და ჩვენის მივიღეთ ისე გაგიზრდია. თუ ქალწული არ აღმოჩნდა, ამ ჩვენს პატარძალს ქურქს უკუღმა ჩააცმებდნენ და მშობელთან გაუშვებდნენ. ასეთი შემთხვევები ალბათ ციძე ჩამოსათვლელიც არ ახსოვს უდიებს, იმიტომ რომ ეს ნიშნავდა ოჯახის სიკვდილს, დაღუპვას იმ სოციუმში. ის ვერასოდეს გაიხარებდა, იქნებოდა სულ მუდამ
თავს ლაპდასხმული. მე მახსენდება ჩერქეზულ აფხაზური მეგრული წესი, როცა პატარძალი პირველივე დღეს ფეხებს ბანს მამამთილ დედამთილს. ოსურიც, დიახ, ოსურიც. ოსური კავკასიურია რა, რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან ეხლა ქრისტეს მიერ თავისი მოციქულების ფეხის დაბანა, რა თქმა უნდა არის პირველ წყარო ამისა, მაგრამ აქ არის ანუ სიმდაბლის გამოხატულება და იმ ოჯახის ყველაზე შეიძლება თქვას ინტიმური ნაწილის მიღება პატარძლის მიერ. ასეთი დეტალები კიდე შეიძლება გავაგრძელოთ, დიახ, კი, რომ ყველაფერი პატარძლას უნდა ქონოდა სახე დაფარული, დედამთილ მამამთილისთვის ენა რო არ უნდა შეებრუნებინა, ამაზე აღარ არის საუბარი, უბრალოდ და მაზლი რომ უნდა ყოლოდა, მოკლედ დავასრულოთ დაგრძალვაზე ფლავი და სალაპა და ფათარაკ და მინდა გითხრათ, რომ დაგრძალვა ისეთივე წესით სრულდებოდა როგორც ქრისტიანული, ოღონდ განსხვავებული იყო ის, რომ ესეთად დავასრულე და ახალი აღმოჩენის შესახებ ცირეს გეტყვით და დაგრძალვის დროს რა ხდებოდა, ეცეთ სკამივით ესე გაკეთებული ჰქონდათ, მაშინვე გამოასვენებდნენ მიცვალებულს იმ დღესვე და დაასვამდნენ ამ სკამზე და მიყავდათ ეკილისაში, ანუ ეკლესიაში და იქ მერე გძალავდნენ, ასრულებდნენ რიტუალს, იმ რიტუალში შემოდიოდა როგორ უნდა ეტირათ, ქალები როგორ უნდა გაჩურებულიყვნენ, მღვდელს ღვთისმსახურება როგორ უნდა ჩაეტარებინა და დაგრძალავდნენ ქრისტიანული წესით, ჯვრით აუცილებლად. ხოლო რო გადმოსახდნენ ესენი ზინობიაში, დაგრძალვით იმავე დღესვე და მეორე დღესვე აღარ გძალავდნენ, არამედ სამი დღის მერე გძალავენ, დღეს აი ეს არის დაგრძალვის ბოლო ცერემონიალს ფათარაკ ქვია, მე ვფიქრობ ეს არის სიტყვა ფათერაკი, რომელიც რაიმე ტრაგედიას აღნიშნავს და მას შემთხვე. ახლა მე მოკლედ გეტყვით ერთ რამეს და დღეს რა თქმა უნდა ამით ვასრულებ. დანარჩენს იმედია კითხოს დამისვამთ, რა ვიცი, რა მე ვიცი. დიახ, აღმოჩენილია ალბანური წიგნი. აი ამ ავტორს იარალიევს ეკუთვნის ძალიან დიდი აღმოჩენა, ნახეთ აი ტექსტებზე მიგითითებთ. ალბანური წიგნი ქვია, ასე დაასათაურა იარალიევმა, ეს წიგნი რამდენიმე წლის წინ გამოვიდა. ეს წიგნი, ალბანური წიგნი, არის ისტორიოგრაფიული წყარო კავკასიის ისტორიისათვის, ეს არის ჩემი ახალი კვლევა ალბანელების შესახებ, მეტი არაფერი გამიკეთებია ჯერ ამ ბოლო პერიოდში. ამ წყაროს მიხედვით, დიახ, ეს არის 50 გვერდი, ეს არის გადაწერილი ლეზგიურ ენაზე ეს ალბანური წიგნი და შეიცავს ინფორმაციას იმის შესახებ, ყვებიან ეს 4 არის ეს წიგნი დაყოფილი. როგორც ჩანს, ეს იყო თავის დროზე შესრულებული, ეს მოხსენება მექნება ამასთან დაკავშირებით დაახლოებით ერთ კვირაში ისტორიოგრაფიულ კონფერენციაზე და დღემდე მუშაობ ამ საკითხზე, ეს ის არის, რაზეც ახლა ამ თუთას მუშაობ. ამ ტექსტის მიხედვით აღვაპმა, ალვაპმა, აღვანკ ასე მოიხსენებიან ალბანელები დიდებული სომეხი ისტორიკოსების ისტორიოგრაფიულ წყაროებში, ეგიშესთან, კალაკუთთან, ყველგან სადაც მოიხსენებიან. აქაც ნახსენებია ალვაპ, აღვაპ. ეს არის თარგამოსის ერთ-ერთი შვილი, ანუ მითოლოგიური ელემენტები შემოდის. როგორ და დაამკვიდრა მან თავისი სახელმწიფო, როგორ შექმნა ამ ტექსში, ლეზგიურენ ტექსში ფრავთ ახლა, არის მოთხრობილი ალბანთა და უტიების სახელმწიფო შესახებ. ანუ ეს კიდევ ერთი დამატებითი წყაროა უტიების არსებობის შესახებ. როგორი მითოლოგია და ტექსტები ჰქონდათ მათ უტიებს ვარსკვლავების, ციური სამყაროს და და ერთი თავი ეძღნება მათი ანუ ალბანთა გამოჩენილი შვილების მიმართ. ანუ თუ კი ვინმეს რაიმე გაუკეთებია, ის არის ჩამოთვლილი. რა თქმა უნდა, ეს ტექსტი არ არის სრულყოფილი, ეს არის 50 გვერდი მხოლოდ, მაგრამ ეს არის უდიდესი ინფორმაცია. როგორც ჩანს, ეს ტექსტი იყო ჩემი აზრით შესრულებული ალბანური დამწერლობით. შემდგომ ის გადაწერეს. ავტორი უცნობია, მაგრამ ინფორმაციები 4 თავში ამ 50 გვერდიან ტექსტში, ორიგინალი რა თქმა უნდა არ არსებობს დაკარგულია, მაგრამ რაც აღმოჩნდა, ეს მიეკუთვნება 19 საუკუნის ხელნაწერია და საწყისის პერიოდი და არის ძალიან მნიშვნელოვანი უტიების ისტორიის შესასწავლად და შედეგებს აუცილებლად გამოვაქვეყნებთ. მადლობთ ყურადღებისათვის.
დიდი მადლობა. თუ გავაცოცხლე ეს უდი ხალხი. კი ბატონო, ნამდვილად გააცოცხლე. დიდი მადლობა ქალბატონო ცირა, უდიდესი მადლობა თქვენ. ბევრი რამის გამო, გარდა იმისა, რომ თქვენ ლექცია შემოგთავაზეთ დღეს, შესანიშნავი ლექცია, რომელმაც დაწყებულია ადრეული ანტიკური ხანიდან სულ თანამედროვე ქორწილებით დამთავრებული ყველგან გამოგზაურა, ამავდროულად თქვენ ამ ლექციას სხვა შინაარსიც მიეცით. ეს არის ნამდვილად დიდი განაცხადი, ამგვარი ლექციები არის დიდი განაცხადი, რომ პატარა ხალხები, პატარა რაოდენობრივი თვალსაზრისით მცირე ხალხები გადარჩნენ და მათ შესახებ ჩვენს საზოგადოებაში ბერმა გაიგოს. და მე დარწმუნებული ვარ, თელავში, გორში, ზუგდიდში, ქუთაისში, ქობულეთში ძალიან ბევრი რამე გაიგეს ამ ხალხის შესახებ და ისეთ დეტალებზე გაამახვილეთ ყურადღება თქვენ, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მსმენელები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თელავში, გორში, ქუთაისში, ზუგდიდში, ქობულეთში არ დარჩებიან გულგრილი ამ ხალხის მიმართ. ეცოდინებათ ამ ხალხის შესახებ. სადმე თუ გადაეყრებიან, ამაზე ყურადღებას გაამახვილებენ. და რაც მთავარია, მგონი უნდა გავაცნობიეროთ, როგორ ხალხთან გვაქვს ჩვენ საქმე, რომლებიც გადაურჩნენ რამდენ შემოსევას, რამდენ ტრაგედიას, არაბებიდან დაწყებული, გაგრძელებული, ურვარტუდან დაწყებული და გაგრძელებული და დამთავრებული თანამედროვე რუსეთით. ყველა ეს ეწოლა გამოიარა ხალხმა. თქვენ შესანიშნავად გვაჩვენეთ, რა შეუძლია აი ამ რელიგიური შუღლის გაღვივებას. როგორ შეუძლია, რომ ერთი კულტურის ხალხი, ერთი კულტურის ერი გაყოს ორ ნაწილად. მონოფიზიტებზე და მართლმადიდებელ იმაზე ისაუბრეთ თქვენ, რა ქვია, ნაწილზე უდიელი ხალხისა. ძალიან მნიშვნელოვანია იმის შესახებ, რომ ეს ხო აი ამის გაცნობიერებაც კი რამხელა სიხარულის შემძენია ალბათ ლინგვისტებისთვის და სხვა მეცნიერებისთვის, რომ არსებობს ენა, რომლის სახელმძღვანელოც არის, რომლის მეორე სახელმძღვანელოს გამოსცემს ახლა ქალბატონო ცირა, ენა, რომელიც არის ახლოს ვიღაცების აზრით უკვე მკვდარ ალბანურ ენასთან. და ამენის ცოდნა ნიშნავს იმენის ცოდნასაც, იმენის წყაროების გაგებასაც. და წარმოიდგინეთ, ეს რამხელა საიდუმლოებების გახსნის წინაპირობა შეიძლება იყოს. რამხელა პერსპექტივა შეიძლება გახსნას ისტორიაში. რამდენი ახალი ამბავი, რამდენი ახალი, ოღონდ სიძველიდან წამოსული ახალი ამბავი შეიძლება ამ ენამ გააგებინოს ხალხს. ხომ? და ალბანეთში ალბათ და ამ ალბანურ კულტურაში, რომელსაც ხშირად ახსენებს ქალბატონი ცირა, რომ ზღუდეთ და სიმაგრეთ დაუდგა წინ მთელს კავკასიას, რამდენი რამ იმალება ამ ისტორიაში, ამ ზღუდეთ და სიმაგრეთ ქცეულ ხალხში. და რაც მთავარია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კიდევ ერთხელ რამდენჯერაც არ უნდა ისაუბრო კავკასიურ ტრადიციებზე, ყოველთვის ეს შეგრძნება მეუფლება, რომ რაღაც ეს ჯადოსნური ძალა აქვს აი ამ კულტურას. ვიღაცა მუსლიმია, ვიღაცა ქრისტიანია, ვიღაცა მონოფიზიტია, ვიღაცა წარმართია საერთოდ. მაგრამ არის ის რაღაცა საერთო ელემენტი, რომელიც აერთიანებს მათ. და ეს საერთო ელემენტი დაკავშირებულია ოჯახთან, მის პატივისცემასთან, შობლის პატივისცემასთან, გაზრდილის პატივისცემასთან, ძუძუმტის პატივისცემასთან, ძმადნაფიცის პატივისცემასთან. და ნუ ეს იმედის მომცემია ნამდვილად. და დიდი მადლობა, დიდი მადლობა უდიელი ხალხის ასე ბრწყინვალე წარმოჩენისთვის. და რაც მთავარია და ბოლო წინადადებას ვამბობ, ქალბატონმა ცირამ, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ მოგვარა ღიმილი შესანიშნავი იუმორის გრძნობით, საერთოდ გურულებს ეს აქვს ყველას, ქალბატონმა ცირამ ძალიან შემაშფოთებელი და შემაწუნებელი პროგნოზიც და გაფრთხილებაც შემოგთავაზა ჩვენ, რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ. ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ არ გავიზიაროთ ის ტრაგიკული ბედი, რომელშიც ეს თითზე ჩამოსათვლელი რაოდენობით დარჩენილი ერი ატარებს. გაქრობის ტრაგედია არ უნდა განვიცადოთ და ეს მაგალითი, პრეცედენტი არსებობს უკვე თუნდაც უდიელების სახით, რომლებიც ძალიან შემცირდა და ძალიან ცოტანი არიან. და დიდი მადლობა კავკასიოლოგიურ ინსტიტუტს, რომ ამ ენას ინარჩუნებს, ამ კულტურას ინარჩუნებს და მას პატრონობს. და მე მედი მაქვს, რომ აი ეს წყარო, ეს ხო უკვე წყაროა,
ეს ლექცია რო დაიდება, სხვებიც რომ ნახავენ. წყარო არსებობს მომავალი თაობებისთვის ჩვენი დღევანდელი ლექციის სახით, აი ამ ერის შესახებ და დარწმუნებული ვარ ბევრისთვის აღმოჩენის წინაპირობაც გახდება. სხვებიც ვინც ჩვენ YouTube-ის არხზე შევლენ, კიდევ აღმოაჩენენ ამ ენას. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადოთ ქალბატონს. კითხვები თუ გაქვთ, შეგვიძლია დავსვათ ეს კითხვები, მაგრამ მე მგონია რომ შესანიშნავად და ამომწურავად წარმოჩიდა ყველაფერი, ამას ტაშის გრიალიც ხანგრძლივობა და დიაპაზონიც ადასტურებდა. ასე რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ ცირას. ჩვენ ხვალ შევხვდებით. დიახ. მე მაქვს არ შემიძლია ეს აუდიტორია არ გამოვიყენო იმისთვის, რაც ძალიან მაწუხებს. რაც ძალიან მაწუხებს, რასაც რა თქმა უნდა პარლამენტის ტრიბუნიდანაც ვიტყვი, კომიტეტში ვარ, როგორც საკონსულტაციო საბჭოს წევრი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე დღეს გულსმაკლია იმის შესახებ, რომ სამწუხარო დღეს საქართველოში, ნუ აზერბაიჯანში რო არ არის, ამაზე აღარ მომახვილებ ყურადღებას და რელიქტური ენები რომ იქ უმძიმეს მდგომარეობაშია და იუნესკოს უფრო ადარდებს და რომელიღაცა პრინც ევროპაში რომ უდებიქრებიან, ან რომელიმე სხვა ეთნოსი, ხინალუღი, ბუდუხი, კრიწი, არჩიბი. ზოგიერთი პროფესორის განმარტებაც მომისმენია, რა საჭირო ამდენი ენა, ერთი რუსული ენა უკეთესი არ არის? მინისტრმაც თქვა ეგ, მინისტრმაც, მარტო პროფესორს რა უჭის ქალბატონო ცირა? ჩვენმა დღევანდელ პროფესორმა არ უნდა თქვას, მინისტრმა შეიძლება არ იცოდეს კიდე, იმიტომ რომ ტიპიურად ასეთი მინისტრები ყავს. და მე მინდა ვთქვა უბრალოდ, რომ უნდა მოვიდეს ის თაობა, რომელიც ისმენს იმას, რაზეც ჩვენ საუბრობთ. მე აქ ავტორში ერთი ორი ზის, რომელსაც ლექციაზე უთხარით, თქვენ უნდა გახდეთ მინისტრები, იმიტომ რომ თქვენ უკვე იცით სად არის პრობლემა და თქვენ თუ რა თქმა უნდა მეც მკითხავთ, სახელმწიფოსთვის ჩვენთან ერთად შექმნით ნამდვილ კავკასიურ სტრატეგიას. ეს სტრატეგია უნდა შედგებოდეს, მე არა ვარ პოლიტიკოსი, მაგრამ არ ვიქნებოდი ცუდი პოლიტიკოსი თუ კი ამას გადავწყვეტდი. ეს სტრატეგია უნდა შედგებოდეს საოცრად ფუნქციონალური ელემენტებისგან და მთავარი უნდა იყოს ლაიტმოტივი ამ სტრატეგიის კავკასიის მულტიკულტურალიზმის გადარჩენა, ყველაფრის გადარჩენა, რაც კავკასიურია და ვინც არის კავკასიაში და რა სახითაც არის დღეს ეს შემორჩენილი, მისი რევიტალიზაცია, მისი შენარჩუნება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა უწყებებმა, შესაბამისმა უწყებებმა, საუბრობ იმ სტრატეგიულ სტრუქტურებზე, სახელმწიფო სტრუქტურებზე, შესაბამისად არ ეციან რა დღეში არიან დღეს უდიები თავიანთ სოფელში, როგორ გარბიან ისინი იქიდან, ველი პირობებიც კი არ არსებობს, არანაირი დასაქმების სფერო არ არის, мотиваცია არ არსებობს. და კომპაქტური დასახლებები იკარგება. და კომპაქტური ნიშნავს იმას, რომ ენა იკარგება და ის მემკვიდრეობა, უდიდესი სახელმწიფოს ალბანეთის მემკვიდრეობა ჩვენ თვალწინ შეიძლება გაქრეს. ჩვენ უნდა გქონდეს პასუხისგებლობა მომავლის წინაშე. ეს ის სახელმწიფო უნდა იყოს, რომელსაც მე და აზერბაიჯანსაც უნდა ვაიძულებდეთ იმას, რომ ეს გააკეთოს, მაგრამ სამწუხაროდ დღეს საქართველოში მე ეს ვერ შევწელი და კიდევ ერთხელ ვიხდი ბოდი სუდი ხალხის წინაშე. და ვფიქრობ, რომ ვიზრუნებ იმისთვის, რომ ეს როგორმე უკეთესად განვახორციელოთ. ააგონ ერთი ქარხანა, გაუკეთონ ინფრასტრუქტურა ისე, როგორც შეეფერება 21 საუკუნეს. იტალიაში წავედნენ პროვინციები, მეგონა კაცოები და ყველა პროვინციები ვერ გავიგე სად არის რომი, ყველგან რომია, იმიტომ ყველგან ცენტრია, რატომ ყველგან არის ქვეყანა. ყველგან არის საქართველოს თავკომბალად იქცა, თბილისად იქცა. განსაკუთრებით პერიფერიულ ზონებში, სადაც ასეთი მოსახლეობაა წარმოდგენილი, იმას განსაკუთრებული ყურადღება ეს არ შეიძლება. ის რაც დღეს ხდება და რაც ხდება წლების მანძილზე, რაც ინერციით გრძელდება საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული, დღეს აღარ აკვავს ზინობის ლიკაშვილი და დავაპატიმრო, დღეს არის იქ სოფელი, სადაც უკიდურესად უჭირთ, ცხოვრება უჭირთ. და მე არ მიკვირს, რომ ისინი გადიან საცხოვრებლად და ძალიან ძნელია, რომ არ ისწავლება ენა, არ არის შესაძლებელი რაღაც მცირე მუზეუმია, ნუ ყველაფერი ვიცით მათ შესახებ რაც არის, მაგრამ რას ვაკეთებთ ის არ ვიცით. და ვიმეორებ კიდევ ერთხელ, ვუხდი ამ ხალხს დიდ ბოდის, რომ მე როგორც კავკასიოლოგი, მე როგორც ინსტიტუტის ხელმძღვანელი, მეტი ვერ შევქმენი, თუმცა
შემეცლო გამეკეთებინა, მეტი ვერ ვასმინე სახელმწიფო სტრუქტურებს, ეს ჩემი პასიურობის ბრალია, მაგრამ მე გთხოვთ ახალგაზრდებო დამეხმაროთ და იქნებ ერთად უფრო შევძლოთ. მადლობთ.